ჯეფ ბეზოსის სიტყვებს მოვიშველი აქ, რომელიც ფიქრობ ძალიან საინტერესო ხედვის კუთხეა ბიზნესის წარმოების მხრივ. ჯეფ ბეზოსი ამბობს, მისიონერები უკეთეს პროდუქტებს ქმნიან. მოდით უცებ დავხსნათ, რას გულისხმობს ბეზოსი ამ მოკლე განმარტებაში. დაუკვირდით, ნებისმიერ სამსახურში თქვენ გყავთ ორი ტიპის თანამშრომელი. ნებისმიერ კომპანიაში ესეა. ესენი არიან მისიონერები და ესენი არიან დაქირავებული მებრძოლები. აქ მთავარია ის, რომ ამ ორ ტიპის თანამშრომლებს შორის განსხვავება სტიმულშია, მიდგომაშია. და რაში მდგომარეობს ეს მიდგომა? დაქირავებული მებრძოლები კომპანიაში არიან პრივილეგიების გამო, კომპენსაციებისთვის, პრემიებისთვის, პრესტიჟისთვის, სტატუსისთვის, საკუთარი სივის გასამდიდრებლად, გამოცდილების ჩასაწერად. მისიონერები ქმნიან ხარისხიან პროდუქტს, უმაღლეს პროდუქტს, რადგან მათ სჯერათ კომპანიის უზენაესი იდეის, მათ სჯერათ იმის, თუ რას აკეთებს რეალური კომპანია. ეს მათთვის მხოლოდ კომპანია არ არის, ეს მათ ღირსებასთან და სიამაყესთან ასოცირებული გარემოებაა და წიგში აუცილებლად იგრძნობთ ლენდის კარიერის დასაწყისშივე იგივე სიტუაციას. მათ ლაბორატორიაში, სადაც ისინი პოლარიზატორზე მუშაობენ, დაფაზე წერია შემდეგი სიტყვები: ყოველ ღამე 50 ადამიანი იღუპება მაგისტრალებზე შუქის სიკაშკაშით გამოწვეული ცუდი ხილვადობის გამო. ეს წერია დაფაზე იმიტომ, რომ ლაბორატორიის თანამშრომლებს ცხადი წარმოდგენა ქონოდათ, რომ მათი პროდუქტი, სხივის პოლარიზატორზე წარმატებული მუშაობა, რამდენი ადამიანის სიცოცხლეს გადაარჩენდა. მათი გონება ამ მესიჯით გაერთიანებული იყო უზენაესი იდეის გამო. და აქ არა აქვს მნიშვნელობა პრესტიჟს, სტატუსს, სახელფასო ბონუსს და პრივილეგიას. სწორედ ამგვარი მენტალური განწყობის გამო ქმნიან მისიონერები უკეთეს პროდუქტს. იქ ყველას ესმის, რომ ისინი ყველა მისიას ასრულებენ, აშკარად მნიშვნელოვან მისიას, და ისინი მისიონერები ამიტომაც არიან. მოგესალმებით, ბატონებო. მე ვარ ჯავადი ხამენჯია და დღეს მომდევნო პოდკასტი მაქვს თქვენთვის. მზად და დღეს მინდა ამ პოდკასტით გაგაცნოთ ლეგენდარული ბიზნესმენი, უფრო სწორად გენიალური ანტრეპრენერი, რომელმაც მთელი ინდუსტრია შეცვალა, და ეს კაცი არის ედვინ გლენდი. მე მესმის, რომ სავარაუდოდ უმრავლესობას შეიძლება არც კი გაუგია, და ალბათ განსაკუთრებით მათ, ვინც ამ დროისთვის თავისი კარიერის საწყის ეტაპზეა, არ იციან ვინ იყო ედვინ გლენდი. და სწორედ ამიტომ მინდა გაგაცნოთ ეს პიროვნება, ვინაიდან მისგან ბევრი რამ ისწავლა არის შესაძლებელი, და ეს პიროვნება მინდა გაგაცნოთ ერთ-ერთი შესანიშნავი წიგნიდან, რომელსაც ჰქვია The Story of Polaroid, პოლაროიდის ისტორია, რომელიც არის ქრისტოფერ ბონანოს მიერ დაწერილი, და ეს არის ედვინ გლენდის შესახებ ერთ-ერთი საუკეთესო წიგნი, რაც კი დაწერილა ამ პიროვნების შესახებ, ხო? და დიახ, ედვინ გლენდი იყო კომპანია პოლაროიდის შემქმნელი, და აქ მინდა ვისაუბრო, რა შეიძლება ვისწავლოთ ედვინ გლენდისგან. იცით, მე განვაგრძობ ჩემი პოდკასტების სერიებს, რა შეიძლება ვისწავლოთ კონკრეტული მისაბაძი ადამიანისგან, და ეს პოდკასტიც ამ სერიიდან იქნება, რა შეიძლება ვისწავლოთ ედვინ გლენდისგან. და რა აზრი აქვს, ხარ ამნიშნულობა აქვს ამ მისაბაძი მაგალითების, ეგრეთ წოდებული როლ მოდელების პოვნას? ხო, ეს ძალიან მნიშვნელოვანი საქმიანობაა, იპოვოს სწორი როლ მოდელები, ანუ მისაბაძი ადამიანები, და დააკვირდე და უსმინო და წაიკითხო ამ ადამიანების შესახებ, ვისგანაც შეიძლება ბევრი რამ ისწავლა. თუ გინდა რომელიმე სფეროში წარმატებას მიაღწიო, ხო, უნდა მოძებნო ამ სფეროში საუკეთესო ვიღაც, ვინ არის საუკეთესო, და მიაშტერდე მას, ანუ ისწავლო ეს ადამიანი საფუძვლიანად, ანუ მოიქციო დაკვირვების ქვეშ და დააკოპირო არამისი რა, რას აკეთებს, ხო, არამედ როგორ აკეთებს ის ამას. და ეს და მნიშვნელოვანი თვისება შეიძლება იყოს ადამიანისთვის და მით უმეტეს სტუდენტებისთვის, თქვენ შექმნათ თქვენი როლ მოდელები, ხო?
ჩარლი მუნგერს აქვს ნათქვამი შესანიშნავი იდეა არის, რომ გამოჩენილი მიცვალებულები ყავდეს მეგობრად. ხო, ეს ჩვენურია მართლაც. და მოდი ავხსნათ ახლა ეს ციგნი მარტივად ძალიან ჩემი მიგნებებით და პოლაროიდი დაიწყო უეცრად და მიყვა გზას, რომელიც უცებ გახდა ცნობილი კომპანია სილიკონის ველზე. და ეს ტექნოგენიოს დამფუძნებელს გაუჩნდა იდეა, ფანტასტიკური იდეა, რომ შეექმნა რადიკალურად უცხო და განსხვავებული პროდუქტი და ის უცებ პოულობს იდეის ერთგულ თანამოაზრე კოლეგებს კომპანიის დასაწყებად და გასავითარებლად და ისინი ღამეებს ასწორებენ და დაუღალავად შრომობენ მიმდინარე პრობლემების გადასაჭრელად, რაც პროდუქტის შექმნის გზად მათ ეღობებათ და ისინი ამას აკეთებენ ისეთივე ვნებით, როგორი ვნებითაც ახსილნი არიან საბოლოო პროდუქტის შექმნასთან დაკავშირებით, ხო? ანუ იდეის წარმოწყებას და განვითარებას მოკლე ხანში გზად შემოუსწრებს ვენჩურული კაპიტალი, ანუ დაფინანსებას იშოვიან და ჭკვიანი მარკეტინგული კამპანიის გატარებით ყველა მონაწილე მდიდრდება, მაგრამ მათი მიზანი გამდიდრება არ ყოფილა. ფაქტი გამდიდრება ეს ბიპროდუქტია, ეს გვერდითი ეფექტია მათთვის. მათთვის შესაძლებლობები შეურულდავით ჩანს და ეს არის მათი დრაივერი. აი ეს არის მათი ელმავალი. ისინი აღფრთოვანებულები არიან იდეის ირგვლივ შეგრებილი, ამოდენიმე ნიჭიერი ადამიანი აღფრთოვანებულია იმით, რომ ეს იდეა გამოვიდეს და არა ის, რომ თქვათ ესენი გამდიდრდნენ, ხო? ამ პროცესის, რომელიც ახლა მე აღწერე, ყველაზე აშკარა პარალელი შეიძლება გაივლოს კომპანია Apple-თან. ანუ ორივე კომპანია სპეციალიზირებულია ტექნოლოგიების დაუნდობელ და უკომპრომისო დახვეწაში. ორივე დაარსდა დიდი კვლევითი უნივერსიტეტთან ერთად, ანუ დიდ კვლევით უნივერსიტეტთან ასოცირებულად, საიდანაც ორივე იზიდავს ტალანტებს და ორივე ფეტიშიზირებულია უმაღლესი ელეგანტური, კომფორტული პროდუქტის დიზაინის მხრივ. ისინი დიზაინს უდიდეს მნიშვნელობას ანიჭებენ, ორივე Apple-იც და Polaroid-იც და დიზაინთან მიმართებაში მე აუცილებლად ვისაუბრებ მოგვიანებით ჯონ აივზე, რომელიც იყო Apple-ის დიზაინერი და ორივე კომპანია აფეთქდა ბაზრის კაპიტალიზაციის ზომით გარკვეული პერიოდის შემდეგ. Apple-ის ისტორია ვიცით, ხო, როგორ დაიწყო და როგორ აფეთქდა და დღესაც რა პროდუქტს დაბაზობს. და მეორე Polaroid-იც ანალოგიური იყო და ეს ორივე კომპანია ინვესტორებისთვის დოვლათის შექმნის მხრივ უბადლონი იყვნენ თავისი არსებობის პერიოდში და ამ ორი გზელვადიანი ხედვის მქონე გენიოსის საჭესთან ჯდომით მოხდა სწორედ ეს პოზიტიური განვითარება ამ კომპანიების. კომპანია Apple-ში ეს გენიოსი იყო Steve Jobs-ი, ხოლო კომპანია Polaroid-ში ეს იყო Edwin Land-ი. ისევე როგორც Apple-ის თითქმის ყველა ისტორია Jobs უკავშირდება, Polaroid-ის დიდება ყოველთვის Edwin Land-თან ასოცირდება და თავის დროზე ის ისეთივე პოპულარული და მკუხარე მოღვაწე იყო როგორც Jobs-ი. უბრალოდ მისი სახელი ნაკლებად ყვიროდა, იმიტომ რომ მაშინ სოციალური ქსელები არ არსებობდა და ესე სტრაფად ინფორმაციის მიმოსვლა არ ხდებოდა. ანუ Edwin Land-ი გიგანტი იყო ტექნოლოგიურ სფეროში. Edwin Land-ი და მისი კომპანია Polaroid-ი 4-10 წლეულზე მეტი ხნის განმავლობაში იყვნენ განუყოფელნი და Edwin Land-ი დაახლოებით 40-45 წლის განმავლობაში მართავდა ამ კომპანიას, მის შექმნილ კომპანიას, ხო? Edwin Land-ის და Steve Jobs-ის ორივე კოლეჯ მიტოვებულები იყვნენ და ორივე ისეთი მდიდარი გახდა, როგორც ვინმე შეიძლება იოცნებოს და ორივე ამტკიცებდა, რომ მათი გამომგონებები შეცვლიდა ადამიანთა ურთიერთქმედების ფუნდამენტურ გაგებას. მათ პროდუქტებს ეს ხელეწიფებოდა. Polaroid-მა შექმნა ეს მართლა შეცვალა ადამიანთა ურთიერთობების ფუნდამენტალური ბუნება და Apple-მა შეცვალა, ხო, ეს ფუნდამენტალური ხედვა კომუნიკაციის. Apple-მა აბსოლუტურად გადატეხა თქვა ძველი საკომუნიკაციო არხები და Jobs-მა ინტერვიუში არაერთხელ გამოხატა თავისი ღრმა აღფრთოვანება Edwin Land-ის მიმართ და მას ერთხელ ეროვნული საგანძურიც კი უწოდა და ბევრგან ამბობს Jobs-ი, რომ მან რაც იცის თუ რამე უსწავლია, ეს Land-ის დაკოპირებით მოახდინა უამრავი რამის განვითარება მის პიროვნებაში, ანუ იმ თვისებების განვითარება, რომელიც Steve Jobs-გამარჯვებამდე მიყავდა. ეს ბევრი რამე Edwin Land-ისგან
დაკვირვებით და შემდეგ მისი ქმედებების დაკოპირებით შექმნა სტივ ჯობსმა. აკეთე რაიმე ღირებული ის, რაც გაინტერესებს და კავშირში იქნება მეცნიერებასთან. აკეთე თავდაუზოგავად. თუ წინააღმდეგობას გადაიყრები, ნუ დანებდები, აცალე გონებას, კარგად დაინახოს პრობლემა, ეძებე შემოვლითი გზები და თუ შენი ნაკეთობა სრულფასოვანი იქნება, შესაძლოა გამდიდრდე კიდეც. ეს იყო ამონარიდი წიგნიდან, რომელსაც დღეს მე ვაპირებ თქვენთვის ვისაუბრო და ეს წიგნი არის, კიდე გავიმეორებ, The Story of Polaroid. იმის გამო, რომ ედვინ ლენდი ფართო ცნობილი პიროვნება იყო ბიზნეს სამყაროში, მისი არაორდინალური და განმაცვიფრებელი გადაწყვეტილებების გამო, მის შესახებ არსებობს რამოდენიმე წიგნი. მე რამოდენიმე წაკითხული მაქვს და ვაპირებ კიდევ წავიკითხო, მაქვს ესე ვთქვათ waiting and მოსაცდელ ლისტში და ყველა მათგანი და მოკლე და ვაპირებ რომ მოკლე პოდკასტის სახით შემოგთავაზოთ მის შესახებ, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფიგურა არის ბიზნეს სამყაროში და იმის გათვალისწინებით რომ თუ სტივ ჯობსი ედვინ ლენდს სწავლობდა და აკოპირებდა და შედეგად მის წარმატებაში, ანუ სტივ ჯობსის წარმატებაში ედვინ ლენდს ლომის წვლილი მიუძღვის როგორც მენტორს, role models და დიდი გავლენის მქონე ადამიანს, მაშინ გამოდის ამ ლეგენდისგან ბევრი რამის სწავლა შეგვიძლია ჩვენც. ესე დაფიქრდებოდა ალბათ ადამიანი, რომელიც დღეს პირველად გაიგო, ვინ იყო ედვინ ლენდი, მაგრამ მე დიდი ხანია, დიდი ხნის წინ დავწმუნდი იმაში, რომ ეს არის პიროვნება, ვისი ბიოგრაფიის კითხვაც უამრავი რამის მასწავლებელი შეიძლება იყოს ნებისმიერისთვის. ამიტომ ბიზნესის მფლობელებს, ანტერპრენერებს, სტუდენტებს, რომლებსაც აქვთ შინაგანი ძალა, ხო, და мотиваცია იმისთვის, რომ კომპანია შექმნან და მართონ, ეს ყველას არ აქვს, ხო? უამრავი ფიქრობს, რომ აი სამსახური შოვოს და დარჩეს ამ სამსახურში რიგი თანამშრომლად, მაგრამ ვისაც აქვს იმის ამბიცია, мотиваცია და ძალა, რომ შექმნან და მართონ კომპანია, ურჩევ და მოუწოდებ, რომ გაიცნონ და ისწავლონ ედვინ ლენდი და როგორც უკვე ვთქვი, წიგნი, რომელზეც დღეს მინდა ვისაუბრო, ეს არის ერთ-ერთი შესანიშნავი წიგნი მის შესახებ, რაც კი დაწერილა. რომ წარმოვიდგინოთ, ედვინ ლენდი იყო სტივ ჯობსი სტივ ჯობსამდე. ანუ ადრეულ ბავშვობაში ედვინ ლენდის ყველა ისტორია, ყველა შემთხვევა შეესაბამება კლასიკურ გამომგონებლის კლიშეებს ბავშვობაში, ხო? ის შლიდა და აწყობდა სათამაშოებს, ცდილობდა გამოეყენებინა სარჩილავი აპარატი და ქონოდა ელ მოწყობილობებთან კავშირი. ამის გამო ის ხშირად იწვევდა სახლში მოკლე ჩართვას, რის გამოც მას სასტიკად ჯიდნენ მშობლები, მაგრამ მიუხედავად ამისა მაინც ის თავს არანებებდა თავის ახირებას და ესეთი ელექტროხულიგანი იყო ედვინ ლენდი ბავშვობაში. გარკვეული პერიოდის წინ, იცით, სანამ დავიწყებდი ამგვარი პოდკასტების ჩაწერას, სერიებით რა ვისწავლე ამა თუ იმ მისაბაძი მაგალითისგან, ან როლ მოდელისგან, წავიკითხე წიგნი Becoming Steve Jobs, ანუ გახდე Steve Jobs-ი. ეს არის წიგნი, რომელიც აღწერს ევოლუციას უტიფარი თავხედი ბავშვიდან მეოცნებე ლიდერამდე. და იქ მახსოვს ერთ-ერთ ქვეთავში იყო ის, რაც Steve Jobs-ის მამამ გაუკეთა პატარა 5 წლის Steve-ს. და მგონია, რომ ეს მართლაც წინვალე რამ არის და გაგანდობთ ეს რაკნა მამამისმა. და სტივის მამა იყო ხელოსანი, თავის ავტოფარახში მას მოწყობილი ჰქონდა საკუთარი სახელოსნო და როდესაც სტივი 5 წლის იყო, მან წაიყვანა პატარა სტივი ავტოფარახში, გამოთავისუფლა მომცრო ზომის სამუშაო მაგიდა და უთხრა: სტივ, ეს ახლა შენი სამუშაო მაგიდაა. და მან აჩვენა შვილს, როგორ აეწყო და შეექმნა ისეთი ნიფთები, რომლითაც შეგეძლო манипулиრება მოგეხდინა მოწყობილობებზე და ნიფთებზე, სხვა ნიფთებზე, ხო? მამამ აუხსნა პატარა სტივს, რომ ის ელექტრომოწყობილობები, რომლებიც მათ სახლში ჰქონდათ, იყო ადამიანების მიერ შექმნილი და მათ ისწავლეს ყოველივე ამის კეთება და ისინი არ იყვნენ უფრო ჭკვიანები, ვიდრე იყო სტივ ჯობსი. და შენ უნდა ისწავლო ამგვარი მოწყობილობების კეთება, ეუბნებოდა მამამისი. ასე რომ პატარა სტივს მამა ბავშვობიდან ახალისებდა და მას
Twitter ტრენას უმყარებდა და ის თვითონ იყო ინიციატორი რომ სტივს დაეშალა მოწყობილობები და იმავე ნაწილებით, ანუ დაშლილი ნაწილებით აეწყო ახალი, ანუ სახეცვლილი მოწყობილობები. ამით ის აჩვენებდა რომ მოწყობილობების ნაწილებად დაშლა და ამ ნაწილების სხვა საინტერესო გზით ერთმანეთთან შეერთება ქმნის ახალ მოწყობილობას, რომელიც შეიძლება საერთოდ არ გავდეს მის წინამორბედს, ანუ იმას რაც დაშლამდე იყო, ხო? იცით აქ მინდა უფრო სწორად მჭირდება რომ გადაუხვიო ამ პოდკასტის შინაარს და დავსვო ერთი კითხვა. რა არის ინოვაცია? ხო, ალბათ ბევრი დისკუსია მიდის ამაზე, რა არის ინოვაცია. და ბევრს გონია რომ ინოვაცია, ინოვაციური პროდუქტი ან ინოვაციური გადაწყვეტილება ეს განსაკუთრებული გონების და აზროვნების პროდუქტია. სინამდვილეში ინოვაცია არის გარკვეული წერტილების უჩვეულო გზით შეერთებით მიღებული გადაწყვეტილება, რომელიც გზითაც ეს წერტილები არავის შეუერთებია. საიდუმლო მდგომარეობ შემდეგში თქვენ უნდა გესმოდეთ ამ წერტილების ფუნდამენტალური მუშაობის პრინციპები. აი, მაგალითად, რაც გულისხმობ, როდესაც მიდიხარ ქუჩაში და ხედავ ლამას სახლს და მოგწონს ეს სახლი, ხო? და შეხნატრი მას და აკვირდები მის ფორმას და დიზაინს, ხო? მე გაიხედავ მეორე მხარეს და დაინახავ მეორე სახლს, რომელიც შეიძლება უფრო ლამაზია, უფრო მოგწონს და ვერ აღირჩევია სინამდვილეში რომელი ჯობია, ხო? მე დაინახავ მესამე სახლს, რომელიც აბსოლუტურად განსხვავდება ამ ორი სახლისგან და ის უფრო ლამაზად გეჩვენება. ფუნდამენტალურად თუ დაუკვირდე, თუ ამ სახლს დავშლით ფუნდამენტალურ ელემენტებად, მივიღებთ გარკვეულ ელემენტებს, აგურს, მეტალს, კრამიტს, ხო? და სხვა სამშენებლო მასალებს. ეს არის ფუნდამენტალური ელემენტები, რითიც ეს სამივე სახლი შედგება. ამის მერე თუ შევისწავლით საფუძვლიანად ამ ელემენტებს და მათ შორის კავშირებსაც გამოვააშკარავებთ, ანუ რა პირობით, რა ვითარებაში თანამშრომლობენ ეს ელემენტები ერთმანეთთან, ჩვენ შევძლებთ სრულიად ახალი სახლის აშენებას, ბევრად უკეთესის და ბევრად ინოვაციურის. ისე დავაკავშირებთ ამ ელემენტებს ერთმანეთს, როგორც არავის დაუკავშირებია და ეს იქნება ინოვაციური სახლი. სწორედ ამას გულისხმობ, რა არის ინოვაცია? ინოვაცია არის გარკვეული წერტილების იმ გზით დაკავშირება ერთმანეთთან, რომელიც ზედაც ის არავის არ დაუკავშირებია. მეტაფორულად ამას გულისხმობ. იგივე ხდება სწავლაში, ხო? სწავლის მხრივ. მაგალითად, რომ ავიღოთ ფუნდამენტური საკითხები სხვადასხვა მეცნიერების სფეროდან და დავარქოთ ამ საკითხებს წერტილები. მაგალითად, ავიღოთ პირველი წერტილი იყოს მათემატიკის სფეროდან და ეს წერტილი იყოს ფართობისა და პერიმეტრის თანაფარდობა, როგორ იცვლება ერთმანეთთან დამოკიდებულებაში ფართობი, ანუ პერიმეტრს და როგორ იცვლება ფართობის ზდას, რამდენად ზდის ფართობს, ხო? მეორე წერტილი ფიზიკის სფეროდან იყოს ენერგიის მუდმივობის კანონი. და მესამე წერტილი იყოს ბიოლოგიიდან, ეს იყოს მეტაბოლიზმი, ხო? რო დაუკვირდი ამ სამ წერტილს ერთმანეთთან კავშირი არანაირი არ აქვს, ერთი მათემატიკა, მეორე ფიზიკა და მესამე ბიოლოგია, ხო? ბავშვი რო სწავლობს სამივე საგანს, ცალცალკე ის ვერ ხვდება რა კავშირი აქვს ბიოლოგიას ფიზიკასთან, ან სულაც მათემატიკასთან, ან სულაც პერიმეტრთან, ხო? და თუ ამ წერტილებს სიღრმისეულად ვისწავლით და მათ შევაერთებთ და ვაკავშირებთ ერთმანეთს, ჩვენ გავცემთ პასუხს ისეთ კითხვას, როგორიცაა მაგალითად, თუ რატომ ვერ იარსებებდა ხმელეთზე ვეშაპის ზომის ცხოველი? შესაბამისად გავცემთ სხვა კითხვასაც პასუხს, რატომ გადაშენდნენ დინოზავრები? გარკვეულწილად ამ კითხვაზე პასუხი ამ სამი წერტილის შეერთებით გაიცემა. ამიტომ მნიშვნელოვანია სამივე წერტილის ფუნდამენტური ცოდნა, რომ გასცე პასუხი ისეთ კითხვას, რომელიც ერთის შეხედვით საერთოდ კავშირი შეერ არის ამ წერტილების ცოდნასთან და გარკვევასთან. ეხლა ამის მტკიცების ახსნა შორს დაგვიყვანს თუ რატომ არის ესე, თუ დაინტერესების შემთხვევაში ეს ყოველივე განხილული მაქვს ჩემს ციკში მენტალური შაბლონები. ანუ ცოდნის მიღება ეს არის ამ წერტილების გამრავლების პროცესი, ხოლო სიბრძნე არის ამ წერტილებს შორის კავშირების მონახვა და მათ კავშირების შექმნით სამყაროს ახალი ხედვის კუთხიდან დანახვა. იგივე ხდება ეკონომიკაში და ქვეყნებს შორის თანამშრომლობაში. ლილუს აქვს შესანიშნავად ნათქვამი. ადამიანებს შორის აზრთა გაცვლა და ცოდნის გაზიარება ხშირად იწვევს გარემოებას, როდესაც ერთს მიუმატოთ ერთი მეტია ოთხზე. როდესაც ხდება სხვადასხვა იდეების გაცვლა, მხარეები არა მხოლოდ ინარჩუნებენ საკუთარ იდეებს, არამედ იღებენ სხვებისგან ახლებს. უფრო მეტიც,
ამ იდეებს შორის გაჩენილი ახალი ნაპერწკლებს, ახალ ნაპერწკლებს შეუძლიათ შექმნან სრულიად ახალი იდეები. როდესაც იდეები ერთმანეთთან სექსით კავდებიან, ისინი ძალიან პროდუქტიულები ხდებიან. აი მაგალითად ერთ მაგალითს მოყვები კიდე. აი მაგალითად ყველას ხსმენია სილიკონის ველის შესახებ, რომ სოფლიო მნიშვნელობის მაღალტექნოლოგიური ინდუსტრიული ზონა, ხო? რომელიც წარმოადგენს სოფლიოს უდიდესი ტექნოლოგიური კორპორაციების და სტარტაპების სამშობლოს. მაგრამ არც თუ ისე ბევრს გაუგია როუთ 128. ისევე როგორც სილიკონის ველი 1970-იან წლებში როუთ 128 ასევე წარმოადგენდა მაღალტექნოლოგიური ინდუსტრიულ ზონას ბოსტონის მახლობლად. რამ განაპირობა ის, რომ როუთ 128-ის ინდუსტრიულმა ზონამ ვერ ჰპოვა პოპულარობა, ხოლო სილიკონის ველმა უდიდესი პოპულარობა მოიხვეჭა? აქაც რამოდენიმე ფაქტორია გასათვალისწინებელი, მაგრამ უმთავრესი ფაქტორია შემდეგი გარემოება. ანუ ინდუსტრიული ზონა 128, დაუკვირდით განსხვავებას, მე ამ განსხვავებას მოყვები ხა, რა განსხვავებაა როუთ 128, რა განსხვავება იყო როუთ 128-სა და სილიკონის ველს შორის, ხო? ინდუსტრიული ზონა 128 წარმოადგენდა ტერიტორიას, სადაც საკმაოდ რაოდენობის ტექნოლოგიური კომპანია იყო წარმოდგენილი. ძირითადად ამ კომპანიების მართველობის სტრუქტურა იყო ვერტიკალური. აქ წარმოდგენილი კომპანიები კონკურენციის გამო ინარჩუნებდნენ კონფიდენციალურობას ერთმანეთის მიმართ და მაქსიმალურად დაცული იყო და იდევნებოდა ახალი იდეების და მითუმეტეს კვლევების შედეგების გასაჯაროება. ისინი იმართებოდნენ ჩაკეტილი და მკაცრად გასაიდუმლოებული მართვის სტილით. დახურული იყო კომპანიებს შორის ინფორმაციების და იდეების მიმოსვლა. ერთი კომპანიიდან წასული თანამშრომელს უფლება არ ჰქონდა ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში კონკურენტ კომპანიაში დაეწყო მუშაობა. აი დაახლოებით ამ სტრუქტურის იყო როუთ 128. რაც შეეხება სილიკონის ველს, ამ ინდუსტრიულ ზონაში წარმოდგენილი კომპანიები გაცხარებულ კონკურენციაში არიან ერთმანეთთან, მაგრამ მიუხედავად ამ კონკურენტული ხოცვა ჟლეტისა, კომპანიებს შორის ხდება იდეების თავისუფალი გაცვლა. ერთი კომპანიის თანამშრომლე, IT თანამშრომლები კარგად იცნობენ მეორე კომპანიის IT თანამშრომლებს. შესაბამისად, თანამშრომლებს შორის თავისუფალი მიგრაცია, როგორც იდეების, ასევე რესურსების თავისუფლად ხდება. არსებობს ინფორმაციების თავისუფალი მიმოსვლის არხები. აქ თითქოს საჯაროა ყველაფერი. კონკურენტებს შორისაც კი, რაც იწვევს სათითაოდ ყველა კომპანიის ფენომენალურ განვითარებას. გავიმეორებ ფრაზას ისევ ლილუს სიტყვებს. აი ახლა რაც მომყევი ამას, რომ უკეთ შევხედოთ, ხო? ადამიანებს შორის, როგორც სილიკონის ველზე ხდება ახლა, ადამიანებს შორის აზრთა გაცვლა და ცოდნის გაზიარება ხშირად იწვევს გარემოებას, როდესაც ერთს მიუმატოთ ერთი მეტია 4-ზე. როდესაც ხდება სხვადასხვა იდეების გაცვლა, ხარეები არა მხოლოდ ინარჩუნებენ საკუთარ იდეებს, არამედ იღებენ სხვების იდეებსაც. უფრო მეტიც, ამ იდეებს შორის გაჩენილ ახალ ნაპერწკლებს შეუძლიათ შექმნან სრულიად ახალი იდეები. როდესაც იდეები ერთმანეთთან სექსით არიან დაკავებულნი, ისინი ძალიან პროდუქტიულები ხდებიან. ამიტომ ინოვაციების ჩაკეტვას და არ გავაზიაროთ, იმიტომ რომ სხვა მარ მოკპაროს, ეს ყინავს პროგრესს. ეს აჩერებს განვითარებას. დაუბრუნდეთ ჩვენ პოდკასტის მთავარ არს, ხო? სტივ ჯობსი სწორედ ამ მოდელით აზროვნებს. ამ მოდელით აზროვნებას ეჩვეოდა მცირე მასშტაბებით მამამისის გარაშში, როდესაც გამზადებულ მოწყობილობის დაშლას ცდილობდა და იმ ნაწილების გამოყენებით, ანუ იმ წერტილების გამოყენებით, ახალი გზით შეერთებით, ამ წერტილების ახალი, ანუ აქამდე რომ არ მიუერთები არავის, იმ გზების შეერთებით ცდილობდა ახალი სახეცვლილი მოწყობილობის აწყობას. რაც წეგან ვისაუბრე, იგივეა ონ ერთ პატარა მაგიდაზე მამამისის გარაშში. ეს პატარა მასშტაბით ხდება სტივ ჯობსის გონებაში. და აქვე გასაოცარია ის ფაქტი, რომ ედვინ ლენდიც 6 წლის ასაკში იგივეს აკეთებს, რასაც აკეთებს სტივ ჯობსი მამამისის გარაშში. და უკვირდით, ორივე თითქმის ერთი და იმევა გასართობით ერთობა და იზრდება. მეორე, რაზეც მინდა თქვენი ყურადღება გავამახვილო, არის ის, რომ მეტაფორულად რო ვთქვა, ორივე მათგანი ამ ქმედებით ვარჯიშობენ და გამოიმუშავებენ თვისებას,
რომელიც მათ საშუალებას მისცემს მომავალში შორ მანძილზე, ანუ გრძელვადიან პერიოდში და სიღრმეებში, საკითხების სიღრმისეული გაცნობა, სულთქვის ოპტიმიზაცია შეძლო. ანუ აქ რა იგულისხმება? რას გულისხმობ ამაში, ხო? თუ დაუკვირდებით, ყველაზე რთული ანტერპრენერისთვის არის არ დახარჯოს საწვავი, ანუ ჟანგბადი. საწვავი შორმანძილზე სიარულისთვის და ჟანგბადი სიღრმეში ჩასვლისთვის. თავისი მიზნის მიღწევამდე არ გაუთავდეთ ეს რესურსი. ანუ არ დარჩეს სიღრმეში ცარიელი ჟანგბადის ბალნით. ამ შემთხვევაში ანტერპრენერი ნებდება და თავის გიჟურ ახირებაზე ხელს იღებს. რომ დაუკვირდეთ, ანტერპრენერი დრაივის გარეშე იგივე უმუშევარია. ეს დრაივია, რომელიც მას ანტერპრენერად აყალიბებს. მუდმივი ძიება, რისკზე წასვლა, სიგიჟეები. აი ეს დრაივია, თორე დრაივის გარეშე ის უმუშევარია, ხო? აი ეს დრაივია ჟანგბადი, რითაც ის ძერწავს მომავალს და ჟანგბადი არის რესურსი, ესე ვთქვათ, ვალუტა, რომელსაც სწორედ და პრაგმატულად უნდა გადანაწილება მთელი ამ პროექტის განმავლობაში, სანამ არ გახვალ ფინალში. აი ანტერპრენერს ეს სკილი ჭირდება პირველ რიგში. იცით, the story of Polaroid-ის კითხვის დროს, აი ამ წიგნის კითხვის დროს, ხო? ადვილად მიხვდებით, რომ ედვინ ლენდი ინტროვერტული პიროვნებაა, მაგრამ უაღრესად თავდაჯერებული, როცა საქმე მის იდეებს და შეხედულებებს ეხება. მის სამეცნიერო გატაცებებსა და მიგნებებს მიღმა ხელოვნების, მუსიკის და ლიტერატურის ცოდნაც იგრძნობა. ლენდი იყო, როგორ ვთქვათ, კულტურული ადამიანი, კულტურული კულტურის სფეროების მოყვარული ადამიანი. დროთა განმავლობაში ის უფრო და უფრო იზრდებოდა და იხვეწებოდა და ამიტომ არის ეს ასე მნიშვნელოვანი. იცით, ედვინ ლენდს მოსწონდა ადამიანები, რომლებიც შეფუთულნი იყვნენ სხვადასხვა სფეროს ცოდნით, როგორც ზემოთ ვისაუბრე, ხო? მაგალითად, ქიმიკოსები, რომლებიც ასევე იყვნენ მუსიკოსები ან ფოტოგრაფები, რომლებსაც კარგად ესმოდათ ფიზიკა. სხვადასხვა სფეროს კარგი ცოდნა, ორი ან სამი სფეროს კარგი ცოდნა უკეთქმის იმ წერტილების შეერთების კავშირებს, უკეთ იძიებს იმ წერტილების შეერთების კავშირებს და აქედან ინოვაციაც ამგვარი ადამიანების გონებაში არაყოვნებს. ლენდი ამგვარ ტალენტებს ეძებდა მუდამ. ისევ და ისევ იმ გარემოების გათვალისწინებით, ანუ თვალსაზრისით, რომ ამგვარ ადამიანებს სხვადასხვა სფეროს ფუნდამენტალურ საკითხებს შორის შეეძლოთ კავშირების აწყობა, ან წერტილების შეერთება. Steve Jobs-ის ბიოგრაფიაში სიცოცხლის ბოლოს Steve Jobs-ი საუბრობს თუ რა გავლენა იქონიეს მის ნამუშევრებზე Edwin Land-მა, Leonardo Da Vinci-მ და Michelangelo-მ და როგორ ცდილობდა ხშირად დაეკოპირებინა ამ გენიოსების მიგნებები. მისი თქმით, Polaroid-ის დამფუძნებელი Edwin Land-მა ისაუბრა ერთხელ ჰუმანიტარული მეცნიერების და ტექნოლოგიური მეცნიერების კვეთაზე, ხო? მე მომწონს ამგვარი კვეთის მომენტი, არის რაღაც ჯადოსნური იმ ადგილას, სადაც ეს მეცნიერებები ეს იკვეთება, ამ კვეთის პროცესში, ამ კვეთის მომენტში ძალიან კარგი რაღაცები ხდება. უფრო კარგად და გასაგებად, რომ ავხსნათ თუ რა იგულისხმება ედვინ ლენდის ამ გამონათმობში, ისევ Steve Jobs-ს გავათამაშებ. და Steve Jobs-ის სიტყვებია, ინოვაცია არის უარის თქმა 1000 რამეზე, სანამ იტყვი ერთ კის. მაგალითად, იცით თუ არა, რომ კორპორატიული ხედვის ჩამოსაყალიბებლად 10 წლეულების განმავლობაში კომპანია Apple იყენებდა Pablo Picasso-ს ნახატს სახელად ხარი. იცით, 1955 წელს Pablo Picasso-მ შექმნა ნახატი სახელად ხარი, რომელიც შედგება 11 ნახატისაგან და წარმოიდგინეთ 11 ხარის გამოსახულება, ხო, ერთ ტილოზე, ხო? ყოველი მომდევნო ხარის გამოსახულება გამარტივებულად და აბსტრაქტულად გვევლინება მის წინამორბედ გამოსახულებასთან შედარებით. ანუ პიკასოს მიზანი იყო ხეცის სულის პოვნა. Steve Jobs-ი კომპანია Apple-ში თანამშრომლებს სწორედ ამ ფილოსოფიას აზიარებდა. ვისაც არ გინახავთ პიკასოს ის ნამუშევარი, აუცილებლად ნახეთ და თუ დააკვირდებით პიკასოს ნახატს, ხარის გამოსახულება პროგრესირებს. პირველი რეალისტური ნახატია, ანუ პირველი რეალისტური ნახატიდან
და 11 ვარიაციის შემდეგ ბოლო მე 11-ე ნახატი არის ხარის ფორმის გამოკვეთი რამოდენიმე ხაზი. 11 გამეორების საშუალებით პიკასო გზად და გზა ამარტივებდა გამოსახულებას, აცილებდა ზედმეტს. მანამ სანამ არ დაიჭირა ხარის არსი, ანუ ის რამოდენიმე მინიმალისტური ხაზი, რაც აბსოლუტურად საკმარისია ხარის ფორმის გამოსახატავად. ამ მინიმალისტურ ხაზებს თუ ერთ შტრიხსაც დააკლებთ, ხარის არსი სამუდამოდ იკარგება. პიკასომ აბსტრაქციის პროცესის შესახებ შემდეგი რამ თქვა: ორი ხვრელი, ეს არის სახის სიმბოლო, და ეს ორი ხვრელი აბსოლუტურად საკმარისია სახის წარმოშენისთვის. სულაც არ არის გასაკვირი, რომ ეს შეიძლება გაკეთდეს ესეთი მარტივი ფორმით. დაუკვირდით, ყველაზე აბსტრაქტული სწორედაც რომ შეიძლება რეალობის მწვერვალი იყოს. განა ეს გენიალური ნათქვამი არ არის? ყველაზე აბსტრაქტული შეიძლება რეალობის მწვერვალიც კი იყოს. ეხლა დავაკვირდით ამ კონცეფციიდან Apple-ს. Apple-ის კომპანია Apple-ს, ხო? 2008 წელს Steve Jobs-მა დაიქირავა Yale-ის მენეჯმენტის სკოლის დეკანი Apple-ისთვის შიდა სასწავლო კურიკულუმის შესაქმნელად. პროგრამა მიზნად ისახავდა ახალი თანამშრომლებს ესწავლათ Apple-ის კულტურა და დიზაინის ფილოსოფია. პიკასოს ხარს, ანუ ამ კონცეფციას, ხო? ეს კონცეფცია პოპულარული თემაა Apple-ის უნივერსიტეტში. Apple-მა მოიყვანა პიკასოს აბსტრაქციის ეს კონცეფცია, ანუ ეს ხარის კონცეფცია, 11 გამეორების შედეგად გამარტივებული ხარი, ხო? ეს კონცეფცია თავისი მაუსის ევოლუციის პროცესში. გაიხსენეთ Apple-ის მაუსი, ხო? გაიხსენეთ პირველი iPhone-ი ერთი ღილაკით ეკრანის ბოლოში. არაფერი მეტი სხვა, ხო? წინამორბედი კომპანია, წინამორბედი ტელეფონები გაიხსენეთ, ხო? გინდა Nokia, გინდა BlackBerry, გატენილი კლავიატურით უამრავი კნო. Apple-მა ერთი ღილაკით, ხო? აბსტრაქტული იყო დანარჩენი ღილაკი ყველა, ხო? ანუ Jobs-ის თქმით, სიღრმისეულად უნდა გესმოდეთ პროდუქტის არსი, მისი ყველა ასპექტი, რათა შეძლოთ თავი დააღწიოთ იმ ნაწილებს, რომლებიც არ არის აუცილებელი. როგორც უთქვამს პიკასოს, ხატვა არ არის ძნელი, ძნელი არის წაშლა. წაშლა, ანუ დატოვა მხოლოდ ის მინიმუმი, ურისოდაც არსი იკარგება. აი ეს არის ყველაზე ძნელი. ნამდვილად ჟღერს როგორც პიკასო. არ ვიცი გახსოვთ თუ არა Apple-ის ლეგენდარული რეკლამა, ხო? 2008 წელს 7 წლის think different, რომელიც მთავრდება პიკასოს მარტივი ხელის მოხაზულობით დახატული ხარის სილუეტით. და ეხლა ისევ გავიხსენოთ ლენდის სიტყვები, რომელიც მან თქვა. ერთხელ ჰუმანიტარული მეცნიერების და ტექნოლოგიური მეცნიერების კვეთაზე ეს საინტერესო მომენტია. მე მომწონს მაგ კვეთის მომენტი. არის რაღაც ჯადოსნური იმ ადგილას, სადაც ეს მეცნიერებები იკვეთება. სწორედ ამ კვეთის მომენტის გამო სააშკარავებლად მოვყევი ყოველივე ზემოთმული, სადაც Steve Jobs-ი, როგორც ტექნოლოგიის დესპანის და პიკასოს, როგორც ხელოვნების დესპანის კავშირი, სწორედ მათი კვეთის არეალში გაჩნდა Apple-ის თითქმის ყველა პროდუქტი. დაუბრუნდეთ ახლა ციგნის განხილვას და ძალიან მნიშვნელოვანი გარემოება არის, რომ Edwin Land-ი ყოველთვის მოტივირებული იყო ეძებნა გაუხსნელი, ანუ გაუმჟღავნებელი ტალანტები ძალიან უჩვეულო ადგილებში. ის იყო მენეჯერი, რომელსაც საერთოდ აინტერესებდა CV. ის ხშირად ამბობდა: მინდა ჩემს კომპანიაში მოვიდეს ახალგაზრდა ტალანტი, რომელსაც ვასწავლი მეცნიერულ აზროვნებას, იმას თუ როგორ ვართ ჩვენ დაკავებული მეცნიერებით, როგორ ვატარებთ ექსპერიმენტებს. მე არ მინდა ავიყვანო ადამიანი, რომელიც უკვე გაწვრთნილია და მისი წრთნა მიმდინარეობდა არასწორი ხერხებით და შედეგად უკვე ჩამოყალიბებული აქვს არასწორი შეხედულებები. მისი განსწავლა და ახლიდან სწავლა გაცილებით რთული პროცესია, ვიდრე ახალი გაუხსნელი ტალანტის სწავლება, სწორად სწავლება. იცით, ეს კონცეფცია, ფიქრის ამგვარი არქიტექტურა ძალიან მნიშვნელოვანია. მაგალითად,
კომპანია Himalaya Capital Management-ის დამფუძნებელი ლილუ, რომელზეც ცოტა ხნის წინ ჩავწერი ასევე პოდკასტი. ხო, და ვფიქრობ ძალიან საინტერესო პოდკასტი იყო ეს, ეს არის პოდკასტი მე-12 ნომერი, რა ვისწავლე ლილუსგან წიგნიდან Moving the Mountain. და ის თავის საინტერესო საინვესტიციო კომპანიაში მას ეს Himalaya Capital Management ეს საინვესტიციო კომპანია, რომელსაც ის ხელმძღვანელობს და ის თავის საინვესტიციო კომპანიაში იყვანს ახალგაზრდა ტალანტებს, რომლებსაც არ აქვთ დამთავრებული ინსტიტუტი ან უმაღლესი სასწავლებელი ეკონომიკის და ბიზნეს ადმინისტრირების განხრით. ის იყვანს ახალგაზრდა ტალანტებს, რომლებსაც აქვთ ცოდნა ფიზიკის დარგში, ბიოლოგიის დარგში, ისტორიის დარგში, მხოლოდ და არა ბიზნეს ადმინისტრირების ან ეკონომიკის დარგში. ანუ ბიზნეს ადმინისტრირების და ეკონომიკის კურს დამთავრებულებს ის სამსახურში არ იყვანს. და ისეთ აი ამ ფიზიკის კურს დამთავრებულებს, ისტორიის, ბიოლოგიის კურს დამთავრებულებს იყვანს და ის თლის და აშალაშინებს საფონდო ბირჟის გურუებს. აი ამ მასალისგან, აი ამ რესურსისგან, მათგან ქმნის წარმატებულ ინვესტორებს. იდეა კაც იგივეა. მას სურს ბიზნესის შეფასება, ანალიზი და კვლევა და შედეგად საინვესტიციო საინტერესო კომპანიების გამოაშკარავება ახალგაზრდა ტალანტებმა უშუალოდ ბრძოლის ველზე, ანუ მინდორზე ისწავლონ და მოახდინონ ინვესტირება ფონდის კაპიტალი, ვიდრე ისწავლონ ეს საქმიანობა ინსტიტუტში ან სასწავლებელში ლექტორებისგან, რომელთაც არასოდეს მოუხდენიათ ინვესტირება საფონდო ბირჟაზე, არასოდეს უყიდიათ კომპანიის აქციები. ანუ დაახლოებით მსგავს პროცესი ჰქონდა აწყობილი ჰენრი ფორდსაც. იცით? თავის საწარმოში მას ჰქონდა შემდეგი მიდგომა. ის ათავისუფლებდა სამსახურიდან იმ ტექნიკოს ინჟინერებს, რომლებიც იმახსოვრებდნენ წარსული პროექტების წარუმატებლობას. კერძოდ, რას ნიშნავს ახლა წარსული წარუმატებლობის დამახსოვრება, ხო? მოგეხსენებათ, რომ ავტომობილების ყოველი მომდევნო მოდელის გამოშვება დამოკიდებულია უამრავი დეტალის გაუმჯობესებაზე, წინამორბედთან შედარებით, ხო? იქნება ეს დაკიდების სისტემის გაუმჯობესება, იქნება ეს სამუხრუჭე სისტემის თუ ძრავის გაუმჯობესება. ეს ყოველივე დამოკიდებულია უამრავ ინოვაციურ იდეის გენერირებაზე, შემდეგ ამ იდეების კვლევების შეტარებაზე და ტესტირების უამრავ მცდელობაზე. და ეს ლოგიკურიც არის. ყოველი მომდევნო ავტომობილის მოდელი უნდა ჯობდეს მის წინამორბედს, ხო? ეს არის პროგრესისთვის აუცილებელი პირობა. ეს არის პროგრესის არსი. ეს კი შეუძლებელია უამრავი დეტალის გაუმჯობესების გარეშე. ეს ამაზე თანხმდებით, რომ ეს ესეა, ხო? როდესაც ამა თუ იმ დეტალის გაუმჯობესების მხრივ ახალბედა ინჟინერ ტექნიკოსი წამოჭრიდა ახალ ინოვაციურ მიდგომას და ჩამოაყალიბებდა თავის საკუთარ ხედვას, მას ძველი თანამშრომელი, დიდი გამოცდილების მქონე ინჟინერ ტექნიკოსი ბანზე აუგდებდა გაზრახვას და იდეაზე ხელს შეაქნევინებდა იმ მოტივით, რომ ეს ერთხელ უკვე ვცადეთ შენს მოსვლამდე და არ გამოვიდა. ხელახლა მცდელობისთვის დროს დავკარგავთ მხოლოდ. ჰენრი ფორდი ესე თანამშრომელს სამსახურიდან უშვებდა და მისი არგუმენტაცია ესე ჟღერდა. არსულში მცდელობა და წარუმატებლობა არ ნიშნავს, რომ ის იდეა არასოდეს არის განხორციელებადი და ის იდეა არასოდეს გამოიმარჯვებს მომავალში. თუ გავითვალისწინებთ იმ მოცემულობას, რომ გარემოება მუდამ ცვალებადია, ინოვაციები მუდმივად ხორციელდება სხვადასხვა სფეროში და შედეგად ადრე შეუძლებელი მომავალში შესაძლებელი ხდება. როდესაც შენ იმახსოვრებ წარსულ წარუმატებლობას, შენ ზღუდავ თავს ხელახალი მცდელობისგან და ამის შედეგად პროგრესს აფერხებ. მე რომ ბაზრის კვლევა ჩამეტარებინა და მომხმარებლებისთვის მეკითხა, როგორი ტრანსპორტი იქნებოდა მათთვის მოსახერხებელი, ისინი მე უფრო სწრაფ ცხენებს მომთხოვდნენ, როცა მე ავტომობილის კეთება მქონდა განზრახული. ედვინ ლენდის, ლილუს და ჰენრი ფორდის ზემოთ მოყვანილ მაგალითებში მსგავსება იმაში მდგომარეობს, რომ თუ ადამიანი არასწორი პროცესით ჩამოიყალიბებს და შეიქმნის შეხედულებას და ამას ჩაიბეტონებს გონებაში, ის პროგრესს ხუდავს. მისი შეხედულებების დემონტაჟი და შედეგად ახლის მონტაჟი გაცილებით რთული პროცესია,
ვიდრე თავიდანვე სწორად მოხდეს მისთვის საკითხების და გარემოებების მიწოდება. ფიქრობ, ყველანი ვთანხმდებით, რომ წარმატებისთვის მთავარი თვისება არის სწავლა, მაგრამ გაცილებით უფრო მთავარი თვისებაა განსწავლა. Unlearn, როგორც იტყვიან, ხო? როცა გარემოებები იცვლება, შენ უნდა შეგეძლოს განსწავლა და ახალ გარემოებებზე მორგებული, უკვე კორექტირებული ხედვის ჩამოყალიბება. თავიდან სწავლა. ეს კი განსაკუთრებულ გონებას შეუძლია მხოლოდ. დაუბრუნდეთ წიგნის განხილვას. ყოველივე ზემოთმულიდან გამომდინარე, ედვინ ლენდი იმისთვის, რომ მოიძიოს ახალგაზრდა ტალანტები, კავშირს ამყარებს და შემდეგ უმეგობრდება სმიტის კოლეჯის ხელოვნების ისტორიის პროფესორს, კლარენს კენედის. უბრალოდ წარმოვიდგინეთ, ედვინ ლენდი, რომელმაც შექმნა და სრულყოფისკენ მიჰყავს იმ დროისთვის სუპერ თანამედროვე ტექნოლოგიური კომპანია პოლაროიდი, აბსოლუტურად ლოგიკური იქნებოდა, რომ მას სამსახური შეეთავაზებინა და დაესახმებინა ტექნოლოგიური ან საინჟინრო ან მონათესავე ფაკულტეტის სტუდენტები. ნაცვლად ამისა, ის ტალანტებს ეძებს ხელოვნების ისტორიის ფაკულტეტზე. ეს იცი, ამ დროს მახსენდება შესანიშნავი ქართული ფილმი „ფეოლა“, სადაც ეს ლეგენდარული იპოლიტე ხვიჩია ფეხბურთის გუნდს, უქიმერიონის დაკომპლექტებას აპირებს მუსიკალური სკოლის მოსწავლეებისგან. ესე იგი, ედვინ ლენდი ყოფილა ფეოლა. ო, რაღაც ესე გამოდის, ხო? მაშასე, ის უმეგობრდება ხელოვნების ისტორიის პროფესორს და პერიოდულად ისტორიის პროფესორი განსაკუთრებული ნიჭის ტალანტებს, განსაკუთრებული ნიჭის და ტალანტის სტუდენტებს რეკომენდაციას უწევს სტუდენტებს ედვინ ლენდთან, ხო? ისინი საქმდებიან პოლაროიდში, ისტორიას სწავლობს და უცბად საქმდება პოლაროიდში, სადაც ტექნოლოგიურ პროდუქტი უნდა შექმნას, ხო? უქემერიონის გუნჩი, რომ ჩელოზე დამკვრელი კარში დააყენო, როგორც კარგი მეკარე. დაახლოებით იგივეა. და ედვინ ლენდს აყავდა სამსახურში ისტორიის ფაკულტეტიდან უკიდეგანო ნიჭის მქონე ახალგაზრდები და ასაქმებდა მათ სამსახურში, ხო? იცით, ჰენრი ფორდიც აკეთებდა იგივეს. მასაც აქვს ერთხელ ნათქვამი: მე მჭირდება ვინმე ახალგაზრდა ვუნდერკინდი და არა მექანიკოსი და საინჟინრო განათლებით, და მე მას ვასწავლე ამ დარგს. მე არ ვაპირებ სხვას ვანდო სწავლის და განათლების ვალდებულება იმ ცოდნის ჩამოსაყალიბებლად, რომელიც მე მჭირდება ჩემს ბიზნესში საქმის კეთებისთვის. მირჩევნია ეს მე თვითონ ვასწავლო. ანუ ისიც უფრთხოდა სხვაგან განათლება მიღებული ინჟინერ ტექნიკოს. ხო, ანუ ლენდის და კლარენს კენედის მეგობრობამ, რომელიც იყო ხელოვნების ისტორიის პროფესორი სმიტის კოლეჯში და ასევე შესანიშნავი ფოტოგრაფი, მათმა ურთიერთობამ არა მხოლოდ ხელი შეუწყო ედვინ ლენდს ახალი საინვესტიციო ხედვების ჩამოყალიბებისა, არამედ კომპანია პოლაროიდი მარაგდებოდა გონიერი გამჭრიახი ესთეტიურობისკენ მიდრეკილი სმიტის კურსდამთავრებულებით. ედვინ ლენდი იყო ლეგენდა, რომელმაც შექმნა და ააშენა იმ დროისთვის ერთ-ერთი უდიდესი ტექნოლოგიური მონოპოლისტური კომპანია. და ეს იყო თავისი თანამედროვეების ან თავისი დროის მართლა ლეგენდა, ხო? აი, როგორც დღეს სტივ ჯობსი არის, ხო, ბევრი ადამიანის გონებაში, როგორც არის ლეგენდარული პროდუქტ მენეჯერი და ასე შემდეგ, მარკეტოლოგი და საუკეთესო პროდუქტ შემქმნელი, იგივე იყო ედვინ ლენდიც. კიდევ ერთი პარალელი სტივ ჯობსთან, ეს არის ის, რომ ედვინ ლენდიც იყო უაღრესად პრინციპული ადამიანი. კიდევ ერთი პარალელი სტივ ჯობსსა და ედვინ ლენდს შორის არის ის, რომ ედვინ ლენდიც იყო უაღრესად პრინციპული ადამიანი. კომპანია პოლაროიდის თითქმის სრულად განკარგავდა, როგორც მოგვიანებით სტივ ჯობსი განკარგავდა კომპანია Apple-ს. და ედვინ ლენდთან მუშაობა არც თუ ისე იოლი საქმე იყო. ის თანამშრომლებთან უკიდეგანოდ მომთხოვნი იყო და მათ მუდამ უწევდა თამასას არ შემიძლიას მიღმა და ცდილობდა, რომ თანამშრომლებს ამ თამასისთვის მიეღწიათ, ხო? ანუ დავალებას იძლეოდა არ შემიძლიას მიღმა და ის ითხოვდა ამ დავალების შესრულებას. ანუ ედვინ ლენდი ბავშვობაში ასევე თავისებური ბავშვი იყო, ის არ დაბადებულა ინტელექტუალების ოჯახში, მისი მშობლები
კითხვას არ ანიჭებდნენ უპირატესობას და მას სახლში მის სახლში არ იყო ბევრი წიგნი და მას არავინ არასოდეს თხოვდა წაეკითხა წიგნები და ერთ დღეს მას შემთხვევით ჩაუვარდა წიგნი ხელში. ეს წიგნი იყო 1911 წელს ფიზიკოს რობერტ ვუდის ფიზიკის სახელმძღვანელო და ლენდი ყვება თუ როგორ იქცა ეს წიგნი მისთვის როგორც ბიბლია და როგორ კითხულობდა ის ღამღამობით და ამ წიგნს ის ბალიშის ქვეშ ინახავდა და მოკლედ ძალიან უფრთხილდებოდა ამ წიგნს და ამ წიგნიდან ერთ-ერთმა კონკრეტულმა თავმა მის ცხოვრებაზე უდიდესი გავლენა მოახდინა და ეს იყო თავი, რომელშიც საუბარი იყო სინათლის პოლარიზაციის შესახებ. და მომავალში ამ საკითხით აღკინებული ის გამოიგონებს სინათლის პოლარიზატორს. ანუ პოლარიზატორი ეს არის უნიკალური ტიპის ფილტრი, რომელიც გამოიყენება მზის სათვალეების დასამზადებლად. სათვალეებში პოლარიზებული ფილტრის დამატება ბლოკავს სინათლის სხივის ვიბრაციას. და ეს კი ადამიანს აძლევს საშუალებას დაინახოს უკეთ. სინათლე ხო იგივე ტალღაა. ანუ სინამდვილეში ფრაზა თვალებში მზე მიჭყიტინებს, ეს მისი სხივის ვიბრაციის შედეგია თვალებში რომ გიჭყიტინებს და ის პოლარიზატორის ფენა ამ ვიბრაციას ამცირებს და რახანის ამ ვიბრაციას ამცირებს ადამიანი უკეთ ხედავს. და აი ეს პოლარიზატორის გამოგონება ამ ფილტრის ეს გამოიგონა ედვინ ლენდმა. მინდა აღნიშნო რომ ის სხივის სპექტრზე სამეცნიერო ექსპერიმენტებს იწყებს 17 წლის ასაკში და 10 წლეულების მერე შემდეგ ის 37 წლის არის უკვე და მან მიაღწია ყველაფერს რაც მას შეფიქრებული ჰქონდა. ანუ მას აქვს რამოდენიმე გამოგონება და ძალიან ბევრი რამე აქვს მოგონებული და წარმოიდგინოთ 37 წლის ახალგაზრდაა და მას ბიზნესი არ აქვს ჯერ შექმნილი. ასე რომ, როდესაც თქვენ კითხულობთ ედვინ ლენდის ბიოგრაფიას, თქვენ დაინახავთ წარმოუდგენლად ჭკვია ნიჭიერ მიზანმიმართულ მიზანზე ორიენტირებულ ადამიანს, რომელიც უძლებს 10 წლეულების განმავლობაში ბრძოლას და მას აქვს მოთმინების უსაზღვრო ტევადობა. და საბოლოოდ ისქმნის კომპანიას, რომელიც ხდება ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი კომპანია მთელ მსოფლიოს მასშტაბით, ხო? ანუ ის როგორც ესეთი მეცნიერიც არის ამავე დროს, ხო? მარტო ბიზნესმენი არ არის, მაგრამ უნდა აღვნიშნოთ ის გარემოება, რომ მისი პირველი სინთეზური პოლარიზატორი იყო ჭეშმარიტად მნიშვნელოვანი სამეცნიერო აღმოჩენა. ის მიხვდა, რომ ბუნებაში არსებობს ბუნებრივი პოლარიზატორები და ამისთვის მან შეისწავლა დარგის მთელი ისტორია. მან თითქმის მთელი ინდუსტრია შეისწავლა. მან ჰარვარდის საერთო საცხოვრებელი ოთახი გადააქცია ლაბორატორიად, სადაც ატარებდა ცდებს. ედვინ ლენდი შეიძლება ითქვას ძალიან გავდა თომას ედისონს. და დაუკვირდით, ამ დროს ის 19 წლისაა. ანუ წიგნის კითხვის დროს თქვენ შეამჩნევთ, რომ მას საერთოდ არაფერი აქვს საერთო ფოტოგრაფიასთან. პოლარიზატორებზე მუშაობა და არა სურათების გადაღება განსაზღვრავს ედვინ ლენდის ინტელექტუალური ცხოვრების პირველ 20 წელი ის პოლარიზატორზე მუშაობს, ის საერთოდ არ ფიქრობს ფოტოაპარატზე და ფოტოგრაფიაზე, ხო? ფრისიერი ფოტოების გამჟღავნება ეს იყო უბრალო იდეა. ანუ ის რაზეც დგას პოლაროიდის არსი, ეს მისთვის იდეა იყო უბრალოდ ისეთი, რომელიც მოგვიანებით გაჩნდა, ეს იყო მისი როგორც მეორადი ბიზნესი. ის მას არ უფიქრია საერთოდ, რომ ფოტოაპარატის ბიზნესში უნდა წასულიყო. პირველ პროდუქტს, რომელსაც ისინი ამ ლაბორატორიაში ამზადებენ, რეალურად ერქვა პოლაროიდი, ხო? შემდეგ ისინი ამ პროდუქტს გამო დაარქვევენ მთლიან კომპანიას პოლაროიდს. იცით, გარდა ბრწყინვალე გონებისა, ედვინ ლენდს ადამიანების მართვის ბრწყინვალე ნიჭი ჰქონდა. და ამ მხრივ მისი უპირატესობა იყო იმაში, რომ მას შეეძლო ადამიანების გონების ერთი მისიის ირგვლივ კონცენტრირება. ამაზონის დაფუძნებლის ჯეფ ბეზოსის სიტყვებს მოვიშველიებ აქ უკეთ ასახსნელად, ხო? რომელიც ფიქრობ ძალიან საინტერესო ხედვის კუთხეა ბიზნესის წარმოების მხრივ. ჯეფ ბეზოსი ამბობს, მისიონერები უკეთეს პროდუქტებს ქმნიან. მოდით უცებ დავხსნათ, რას გულისხმობს ბეზოსი ამ მოკლე განმარტებაში. დაუკვირდით, ნებისმიერ სამსახურში თქვენ ყავთ ორი ტიპის თანამშრომელი. ნებისმიერ კომპანიაში ესეა. ესენი არიან მისიონერები,
და ესენი არიან დაქირავებული მებრძოლები. აქ მთავარია ის, რომ ამ ორ ტიპის თანამშრომლებს შორის განსხვავება სტიმულშია, მიდგომაშია. და რაში მდგომარეობს ეს მიდგომა? დაქირავებული მებრძოლები კომპანიაში არიან პრივილეგიების გამო, კომპენსაციებისთვის, პრემიებისთვის, პრესტიჟისთვის, სტატუსისთვის, საკუთარი სივის გასამდიდრებლად, გამოცდილების ჩასაწერად. მისიონერები ქმნიან ხარისხიან პროდუქტს, უმაღლეს პროდუქტს, რადგან მათ სჯერათ კომპანიის უზენაესი იდეის, მათ სჯერათ იმის, თუ რას აკეთებს რეალური კომპანია. ეს მათთვის მხოლოდ კომპანია არ არის, ეს მათ ღირსებასთან და სიამაყესთან ასოცირებული გარემოებაა და წიგში აუცილებლად იგრძნობთ ლენდის კარიერის დასაწყისშივე იგივე სიტუაციას. მათ ლაბორატორიაში, სადაც ისინი პოლარიზატორზე მუშაობენ, დაფაზე წერია შემდეგი სიტყვები: ყოველ ღამე 50 ადამიანი იღუპება მაგისტრალებზე შუქის სიკაშკაშით გამოწვეული ცუდი ხილვადობის გამო. ეს წერია დაფაზე იმიტომ, რომ ლაბორატორიის თანამშრომლებს ცხადი წარმოდგენა ქონოდათ, რომ მათი პროდუქტი, სხივის პოლარიზატორზე წარმატებული მუშაობა, რამდენი ადამიანის სიცოცხლეს გადაარჩენდა. მათი გონება ამ მესიჯით გაერთიანებული იყო უზენაესი იდეის გამო. და აქ არა აქვს მნიშვნელობა პრესტიჟს, სტატუსს, სახელფასო ბონუსს და პრივილეგიას. სწორედ ამგვარი მენტალური განწყობის გამო ქმნიან მისიონერები უკეთეს პროდუქტს. იქ ყველას ესმის, რომ ისინი ყველა მისიას ასრულებენ, აშკარად მნიშვნელოვან მისიას, და ისინი მისიონერები ამიტომაც არიან. ამ სინათლის პოლარიზატორების გამოგონებით, დიახ, ის ებრძოდა საერთო იდეას, დიდ პრობლემას. ის ამბობდა, ჩვენ ასევე შეგვიძლია დავაყენოთ პოლარიზატორების საქარე მინებზე და ფარებზე და მაშინ შეგვეძლება შევამციროთ ფატალური შედეგების რაოდენობა გზებზე. ეს არის 20-იანი წლები, როდესაც უამრავი ადამიანი იღუპება ღამით ფარების შუქებით გამოწვეული ცუდი ხილვადობის გამო. ღამით მართვა ბევრად უფრო საშიში იყო, ვიდრე ეხლა, მაგრამ ის ვერ შეძლებს დეტროიტის დარწმუნებას, რომ რეალურად მიიღოთ და ეღიარებინათ მისი გამოგონება, როგორც გამოგონება, რაც მისთვის ძალიან მნიშვნელოვან წარუმატებლობად ჩაითვლება. და ის ამ გაკვეთილიდან სწავლობს შემდეგს, რომ მას არავინ სჭირდება მისსა და მომხმარებელს შორის. ასე რომ სურს შევიმუშაო პროდუქტი, რომელზეც მე მექნება სრული კონტროლი და რომელსაც გავყიდი პირდაპირ მომხმარებელზე. ძალიან მნიშვნელოვანია ეს გარემოება, რაც მან მთელ მსოფლიოს გადასცა თავისი გამოგონებებით. ეს აღფრთოვანებას ნამდვილად იმსახურებს. რაც შეეხება მის პირად ცხოვრებას, ის არ იყო ისეთ ყურადღებიანი და მზრუნველი ოჯახის წევრების მიმართ. ხშირად ავიწყდებოდა საოჯახო დავალებების შესრულება, ანუ მისი ოჯახური მოვალეობები და ვალდებულებები მისთვის ყოველთვის მეორე ხარისხოვანი იყო. მეორე მსოფლიო ომის დასაწყისში კომპანია პოლაროიდის ისტორიაში დემარკაციის ხაზად არის მიჩნეული. მეორე მსოფლიო ომამდე მათ აქვთ გარკვეული წარმატება პოლაროიდის სათვალეების გაყიდვით. ისინი მუშაობენ და გააჩნიათ დიდი წარმატება 3D ტექნოლოგიის სათვალეების მხრივ ფილმებისთვის, მაგრამ ისინი არ იქნა აღიარებული კინოინდუსტრიის მიერ. როგორც კი მეორე მსოფლიო ომი დასრულდა, მაშინ პოლაროიდის ისტორია რადიკალურად იცვლება. ამ მომენტიდან იწყება მყისიერი ბეჭდვის ფოტოგრაფიის ინდუსტრია. მე უბრალოდ მინდა თქვენი ყურადღება მივაპრო ერთ გარემოებას, რომელიც ასევე კარგად ახასიათებს ედვინ ლენს და მის ერთ-ერთ იშვიათ თვისებას, თუ როგორ შეეძლო მომენტის წნახის ქვეშ, ხო, ანუ კონკრეტული სიტუაციის, კონკრეტული მომენტის წნახის ქვეშ მიიღო და ეპოვა არაორდინალური გადაწყვეტილება. ის არ იბნეოდა, ხო, მას შეეძლო უსაზუროთ დიდი კონცენტრაცია პრობლემაზე. ერთხელ მსოფლიო ომის იმდინარეობის დროს მას დაურეკა შეერთებული შტატების სახაერო ძალების გენერალმა, რათა ეკითხა რჩევა მისი იარაღის სამიზნეების პრობლემასთან დაკავშირებით. ლენდმა უპასუხა, რომ ის მეორე დღეს ჩაფრინდებოდა ვაშინგტონში ამ პრობლემის მოგვარების გზების განსახილველად და აღსაწერად.
გენერალმა უცებ კითხა, ოჰ, გამოდის თქვენ რომ თქვენ უკვე გაქვთ პრობლემის მოგვარების გადაწყვეტილება? და ლენდმა უპასუხა, არა, მაგრამ მე მექნება იდეა, როგორ მოვაგვაროთ ეს პრობლემა იმ დროისთვის, როცა ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით. და ეს პრობლემა მან მართლაც მოაგვარა. იცით, ედვინ ლენდი იყო სტატი პრომოუტინგის და პრეზენტაციის. ახალი პროდუქტების პრეზენტაცია ეს მისი მოგონილია. გახსოვთ ალბათ სტივ ჯობსი როგორ აკეთებდა Apple-ის ყოველი ახალი მოდელის პრეზენტაციას, ხო? ამგვარი პრეზენტაციების კეთება ეს ლენდის ხელწერაა. ლენდის გენიალური გაყიდვების ოსტატობა ჩანს იმაში, რომ პოლაროიდის აპარატის გამოსვლის შემდეგ მან თვეში $100 საზღაურად ედვინ ლენდმა დაიქირავა ანსელ ადამსი. და ანსელ ადამსი შესაძლოა ყველაზე ცნობილი ფოტოგრაფია იმ პერიოდში და ლენდმა ანსელ ადამსის სახით მიიღო შესანიშნავი ცოდნა იმისთვის, რომ დაეხვეწა გზადაგზა პოლაროიდის აპარატი. და როგორ მოახერხა ეს ლენდმა, არც ანსელ ადამსი ხელფასზე დარჩა თავისი პროფესიული ცხოვრების ბოლომდე და ადამსი ახალი პოლაროიდის აპარატით, როცა ის გამოვიდოდა, ადამსი თეფში და უდაბნოში მიემგზავრებოდა და რომ გამოეცადა ახალი მოდელის აპარატი სხვადასხვა რელიეფზე, სხვადასხვა ხილვადობა, სხვადასხვა შუქზე, მოკლედ ტესტავდა ამ აპარატს და უკან ბრუნდებოდა მოხსენებებით, ასევე გადაღებული სურათებით და აღნიშნული სხვადასხვა ხარვეზე, ამ სურათებზე აღნიშნული სხვადასხვა ხარვეზებით. წარმოიდგინეთ, ეხა ედვინ ლენდს ყავს ერთ-ერთი საუკეთესო ფოტოგრაფი მსოფლიოში და ის ტესტავს და ამოწმებს პოლაროიდის პროდუქტებს. ადგენს სად არის გამოსასწორებელი და სად რა და რისი გასწორება არის შესაძლებელი. და შედეგად და ამის შედეგად ეს ცნობილი ფოტოგრაფი ლენდის ლაბორატორიაში აგზავნის თავის ანგარიშებს. ხო, თვითონ ეს ფაქტი, რომ საუკეთესო ფოტოგრაფი ხვეწავს პოლაროიდის აპარატს, ფართო საზოგადოებისთვის უკვე იმის ნიშანია, რომ პოლაროიდის აპარატი არ არის ბუტაფორია, არ არის სათამაშო, იმიტომ რომ მას ერთ-ერთი საუკეთესო ფოტოგრაფი, მის დახვეწაში ერთ-ერთი საუკეთესო ფოტოგრაფი არის ჩართული, ხო? ეს იცით რა, ეს უფრო მნიშვნელოვანია ის კი არის, რომ ხარვეზები იხვეწება. უფრო მნიშვნელოვანია ის ფაქტი, რომ საუკეთესო ფოტოგრაფი ეხმარება პროდუქტს დახვეწაში. და ეს ლენდის გენიალურობა აქ ჩანს, ხო? იცით, აი იგივე ხრიგს მიმართავს კომპანია Sony-ს დამფუძნებელი აკიო მორიტა. მაშინ როდესაც Sony-მ დაიწყო აუდიო მაგნიტოფონების წარმოება, აკიო მორიტა მიმართავს შემდეგ ხარს. და ეს მნიშვნელოვანია ასევე, როგორ ფიქრობს ელეგანტურად მოაზრონე წარმოებელი პროდუქტის პრომოუშენზე, ხო? ნორეა ოგა იყო ვოკალური ხელოვნების სტუდენტი ტოკიოს ხელოვნების უნივერსიტეტში, როდესაც მან პირველად ნახა ჩვენი აუდიო მაგნიტოფონი, ყובה ამას აკიო მორიტა, ხო? და ჯერ კიდევ ეს 1950 წელს მოხდა და ძალიან დიდი უკმაყოფილება დააფიქსირა ნორეა ოგამ ჩვენი პროდუქტის მიმართ. სწორედ მისი გაბედული კრიტიკის გამო მე მას დიდი ხნის განმავლობაში თვალს ვადევნებდი. ის იყო მაგნიტოფონების დიდი მოყვარული, მაგრამ ჩვენთან, ანუ Sony-სთან მიმართებაში ძალიან მკაცრი იყო, რადგან ის თვლიდა, რომ ჩვენი მაგნიტოფონი საკმარისად კარგი არ იყო და მას ძალიან ბევრი დეფექტი ჰქონდა და ის მართალი იყო ამ შეფასებაში. და აი სად არის აკიო მორიტას გენიალურობა. მან ნორეა ოგა მოიწვია ანაზღაურებად კრიტიკოსად. მაშინ, როდესაც ის ჯერ კიდევ სასწავლებელში სწავლობდა. მისი იდეები რთულად განსახორციელებელი ჩანდა, ამბობს აკიო მორიტა. ისევე როგორც ანსელ ადამსი უსახავდა რთულ ამოცანებს პოლაროიდს. ნორეა ოგა, იცით, გამჭრიახი ახალგაზრდა იყო და მისი ფრაზა ესეთი შედარება: ბალეტის მოცეკვავეს აუცილებლად სჭირდება სარკეებიანი ოთახი, რომ დახვეწოს ილეთები და გააშალაშინოს ტექნიკა. ასე რომ ის Sony-სთვის არის სარკეებიანი ოთახი, ხოლო Sony არის ბალერინა, რომელიც უნდა დაიხვეწოს სარკიდან ნორას მიერ მიცემული დირექტივებით. გენიალური შედარებაა. გენიალურია.
და კულმინაცია არის ის, რომ როდესაც აკიო მორიტამ დაწერა თავისი ავტობიოგრაფია, სადაც მოყვანილია ეს ისტორია, რომელზეც ახლა მივისაუბრე, ნორეა ოგა არის ალბათ 25 წლის. მას მერე ნორეა ოგა ხდება კომპანია სონის პრეზიდენტი. უბრალოდ წარმოიდგინეთ. უბრალოდ ეს წარმოიდგინეთ. ის იწყებს მუშაობას სონიში როგორც ანაზღაურებადი კრიტიკოსი, იმიტომ რომ კაცრად გააკრიტიკოსა, გააკრიტიკა სონის პირველი მაგნიტოფონი, როდესაც ჯერ კიდევ უნივერსიტეტშია და სწავლობს და მომავალში ხდება სონის პრეზიდენტი. ეს გონებაში არ ეტევა ეს ტრანსფორმაცია, ხო? მაგრამ ეს ისტორიაა. ასე რომ პოლაროიდიც გზადაგზა იხვეწებოდა ანსელ ადამსის რეკომენდაციებით და ეს ჭვიანური ხრიკი იყო და ჭვიანური გადაწყვეტილება იყო ამ ორი ლეგენდარული ანტერპრენერის, საუბარი მაქვს ედვინ ლენდი და აკიო მორა, ხო, სონის დამფუძნებელი. იცი, როგორი იყო პოლაროიდში მუშაობა? პოლაროიდი იყო ერთკაციანი კომპანია. ისევე როგორც ედვინ ლენდი, ასევე სტივ ჯობსი ეფლში და თუ დაუკვირდებით თითქმის ყველა დიდი მეწარმეები, რომლებიც მნიშვნელოვან პროდუქტს ქმნიდნენ ისტორიის მანძილზე, უმრავლესი მათგან, ისინი არ აღშენებდნენ დემოკრატიას. ისინი იყვნენ კეთილგანწყობილი დიქტატორები. ედვინ ლენდი დააბოტებდა თავის ოფისში, მუდამ არკვევდა რაღაცას, სვამდა კითხვებს, ტრიალებდა თანამშრომლებს შორის, იყო მუდამ ფოკუსირებული კონკრეტულ საკითხზე. აი ეს ფოკუსის მნიშვნელობა, ეს ბევრს არ ესმის, რა ძალა აქვს დიდი ხნის განმავლობაში ფოკუსირებას კონკრეტულ საკითხზე. იცით, როდესაც თქვენ სწავლობთ თუ როგორ უდგებოდა, როგორი მიდგომა ჰქონდა სტივ ჯობსი კომპანია Apple-ის მშენებლობას, უამრავი გარემოება მოწმობს, რომ მისი ფოკუსირების უნარი იმდენად ინტენსიური იყო, რომ აუცილებლად ამჯობინებდით, რომ ის თქვენზე არ ყოფილიყო მომართული. და ეს გაცდა ძალიან გავს იმას, რასაც განიცდიდნენ პოლაროიდის თანამშრომლები ედვინ ლენდის ხელმძღვანელობის ქვეშ. და ამთვისებას საუბარი მაქვს ინტენსიურ ფოკუსირების უნარს მივყავართ ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან გარემოებამდე. და ეს არის ედვინ ლენდის ფიქრის არქიტექტურა, სამუშაო პროცესი, ხო? დაუკვირდით შემდეგ გარემოებას. ნან რულოლფი, რომელიც იყო პოლაროიდის თანამშრომელი, იხსენებს, ედვინ ლენდი ხანდახან მის ლაბორატორიაში ძდომას სთავაზობდა, უბრალოდ იმიტომ, რომ დამალვოდა კითხვებს. და მას სჭირდებოდა მარტოობა დასაფიქრებლად, სჭირდებოდა კონცენტრაცია ფიქრზე. ერთხელ მან თქვა: მთელი ჩემი ცხოვრება იმისთვის გავატარე, რომ ადამიანებისთვის მესწავლებინა, თუ საათობრივად ინტენსიურ კონცენტრაციამ შეიძლება გამოავლინოს ადამიანებში რესურსები, რომლებიც მათაც არ იცოდნენ, რომ ქონდათ. იცით, უნდა გავიმეორო. მთელი ჩემი ცხოვრება იმისთვის გავატარე, რომ ადამიანებისთვის მესწავლებინა, რომ საათობრივად ინტენსიურმა კონცენტრაციამ შეიძლება გამოავლინოს ადამიანებში ის რესურსები, რომლებიც მათაც არ იცოდნენ, რომ ქონდათ. ჯობსმაც გაიგო ის, რაც ედვინ ლენდს ესმოდა. და ეს არის ეს იდეა ხშირად გარდაიქმნება შემდეგი არქიტექტურის ფიქრად, ხო? მე არ ვქმნი პროდუქტს მასიური მოხმარების დასაკმაყოფილებლად. ჩემი პროდუქტი ამბიციური პროდუქტია. ლენდმა გააცნობიერა, რომ პოლაროიდი შეიძლება იყოს პოზიციონირებული როგორც ამბიციური პროდუქტი, რომელიც გარდა იმისა, რომ მომხმარებელს კარგ შესაძლებლობას სთავაზობს, ის ასევე მომხმარებელს სტატუს უმაღლებს, მაღალ ნიშნულს ეწევს. თითქოს პოლაროიდის შეძენით შენ გაცილებით სხვა პიროვნება ხარ, ვიდრე ჩვეულებრივი ფოტოაპარატი დახჭურვილი პიროვნება. ლენდი უდიდეს ყურადღებას აქცევდა პროდუქტის საწარმოო ხაზის ყველა ეტაპს. მისთვის უმნიშვნელოვანესი იყო შეფუთვა. პროდუქტის შეფუთვა. შეფუთვა უნდა ყოფილიყო იდეალური. იგივე მიდგომა ჰქონდა სტივ ჯობსაც. როგორც უოლტერ აიზექსონმა განმარტა, ხო, ლამაზი შეფუთვა ეფლის მარკეტინგის ერთ-ერთი მთავარი პრინციპია. თქვენი პროდუქტის შეფუთვა იმაზე მეტს
გადმოსცემს თქვენი ბრენდის შესახებ, ვიდრე თქვენ წარმოგიდგენიათ. ის მოგვითხრობს ბრენდის ისტორიას, ამყარებს მჭიდრო კავშირს ბრენდსა და მომხმარებელს შორის და რა თქმა უნდა გავლენას ახდენს პროდუქტის შეძენის არჩევანზე. საუბარია შეფუთვაზე, ხო? წარმატებული კულტურული ბრენდის შესახრელად მნიშვნელოვანია შეფუთვის სტრატეგია, რასაც ლენდი და სტივ ჯობსი და აკიო მორიტა უდიდეს მნიშვნელობას ანიჭებენ. ერთხელ სტივ ჯობსმა ხაზგასმით აღნიშნა და ეს მისი მაინდსეტი, ანუ გონების ამგვარი წყობა, ფიქრის ამგვარი წყობა საფუძველს იღებს ედვინ ლენდის მიდგომიდან, რომ ადამიანები იყალიბებენ აზრს კომპანიის ან პროდუქტის შესახებ იმ სიგნალების საფუძველზე, რომელსაც ეს კომპანია ან პროდუქტი გამოსცემს. ადამიანები წიგნს ყდის მიხედვით აფასებენ და არა შინაარსის მიხედვით. წერდა ის: ჩვენ შეიძლება გვქონდეს საუკეთესო პროდუქტი უმაღლესი ხარისხით, რომელიც აღჭურვილია ყველაზე ინოვაციური და მოწინავე პროგრამული უზრუნველყოფით და ასე შემდეგ, მაგრამ თუ ეს პროდუქტი იქნება შეფუთული უდიერად, ის აღიქმება როგორც უხარისხო. და თუ მათ კრეატიულად, პროფესიონალურად წარმოვაჩენთ, მას მომხმარებლის თვალში ჩვენ შევძენთ სასურველ თვისებებს. ჟალამაზინა თქვამია, ხო, და რამ მნიშვნელოვანი გონების წყობა, ანუ მაინდსეტია, ხო, ესე როგორც ამბობენ, ხო? ალბათ, კი არა, დარწმუნებული ვარ, ყოველას ჰქონიათ შეხება Apple-ის ტელეფონთან. და ყველა თქვენთაგანის კვეცნობიერს ახსოვს, როგორ იხსნება Apple-ის ტელეფონის ყუთი. მაგიდის ზედაპირიდან ოდნავ მოშორებით ყუთს დაიჭერს ცერათითსა და საჩვენებელ თით შორის და როგორც ლიფტი, ისე მშვიდად ჩამოდის ყუთის ქვედა ნაწილი და დაეშვება მაგიდაზე. უმალ იგრძნობ, რომ განსაკუთრებულ პროდუქტთან გაქვს საქმე, ხო? ყუთი, რომელიც გაგრძნობინებს უმაღლეს ხარისხს. თითქოს მჭიდრო და წინააღმდეგობრივი ძალის გამო გამოსცემს სასიამოვნო უჩვეულო ხმას. თითქოს ყუთს თვენს. და ამის მიზეზი არის ყუთში არსებული ჰაერის ჯიბეები, სადაც გახსნის დროს შესული ჰაერი იწვევს სუბუქს თვენას. რამდენი კომპანია იცით, რომელიც საკუთარ პროდუქტს შესაფუთად ყუთებში იყენებს ჰაერის ჯიბეებს, ხო? აბა ჩადეთ და გახსენეთ Apple-ის ყუთი სტრაფად. აი, სტრაფად გახსენეთ. ამას ვერ შეძლებთ. ყუთში თითქმის შეკრილი ვაკუუმის გამო. კომპანიაში არის უდიდესი ოთახი, განყოფილება, სადაც მუშაობენ დიზაინერები, რომლებიც თვეების განმავლობაში მუშაობენ და რომლებიც პასუხისმგებლები არიან მხოლოდ პროდუქტის შეფუთვაზე. და ეს ამ განყოფილებაში ტარდება უამრავი ექსპერიმენტი შეფუთვის გასაუმჯობესებლად. მომენტი, როდესაც ილუზიონისტი საბოლოო აკორდს გვაჩვენებს, რითიც ფოკუსის არსი ხდება თვალსაჩინო. სწორედ ეს მოლოდინი ჩადეს სტივ ჯობსმა და ჯონ აივმა Apple-ის შეფუთვაში. ეს არის ფსიქოლოგიური ხაფანგი. იცით, დაფიქრებულ ხართ, რატომ არის მაგალითად YouTube-ზე ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული და ნახვადი ვიდეოები სათამაშოების ან მოწყობილობების ყუთების გახსნაზე, ხო? რატომ აქვთ ამ ვიდეოებს მილიონობით და მილიარდობით ნახვა? აქ ფსიქოლოგიური ფაქტორი მუშაობს ძირითადად. ეს არის მოლოდინის ეფექტი. მიუხედავად იმისა, რომ ვიცი რა მოხდება შემდეგ, ჩვენი ფსიქოლოგიური მოთხოვნილება დავხუროთ ინფორმაციის უფსკრული, ესე იგი, იმას შორის, რასაც უკვე ხედავ, ანუ ყუთი, და რაც უნდა გამოჩნდეს პროდუქტი. აი ამ ინფორმაციის დახურვა, აი ამ ინფორმაციის უფსკრულის დახურვა იწვევს მცირე სიამოვნებას. ეს ქმნის სწორედ ამ ვიდეოების მაღალ ყურადობას. ამიტომ უყურებენ. ეს ფსიქოლოგიური ხაფანგი აყურებინებს ადამიანებს ამ ვიდეოს ბოლომდე. Apple-ის ყუთის გახსნა იგივე მულტისენსორული გამოცდილებაა. აი დაუკვირდით, თქვენ ხედავთ ყუთს. თქვენ გძნობთ გახსნის ეფექტს, როდესაც ხახუნის საწინააღმდეგოდ ქმედებთ, ეკაჩებით ყუთს. ის არ მოყვებათ. ნელა მოდის. თქვენ გესმით სუბუქის თვენის ხმა, რომელიც გამოწეულია ჰაერის ნაკადის ნელი შეღწევით ყუთში. და ეს თითქოს თეატრალურია, ხო? ეს ახმის ძლიერი ეფექტია, რომელიც დამახსოვრებადია. ეს არის ემოციური კავშირის შექმნა პროდუქტის მიმართ, ადამიანსა და პროდუქტს შორის, ხო?
და კიდევ ის რომ არავინ აგდებს სანაგვეში ეფლის ტელეფონის ხუთს. უბრალოდ ვერავინ ვერ იმეტებს, იმიტომ რომ არავინ არ იცის რატომ, მაგრამ ქვეცნობიერად სწორედ ეს დამოკიდებულების გამო, რაც ზევით ვისაუბრე, ხო? ის არ არის ღირსი, ის ინტენსიამობას განიჭებს ქვეცნობიერ, შენს ქვეცნობიერს, ის არ არის ღირსი, რომ ნაგავში გადააგდო, ხო? მომხმარებლის და პროდუქტის იგივე დამოკიდებულობა ჰქონდა შექმნილი ედვინ ლენცაც. მოდით უკეთ თვალსაჩინოებისთვის უფრო გავშალოთ ეს საკითხი, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი მენტალური ხაფანგი შეიძლება იყოს და არის კიდევაც, ხო? ციგრიდან ისევ გადავუხო ცირედით, იმიტომ რომ მინდა კარგად დავხატო როგორ ფიქრობენ ეს ბრწყინვალე გონების ადამიანები. ალბათ უამრავ ჯერ ხსმენიათ მეტაფორა პავლოვის ძაღლის შესახებ. პავლოვი იყო ფიზიოლოგი, მეცნიერი, რომელიც აკვირდებოდა და სწავლობდა ძაღლის კუჭის მონელების სისტემას. და მან უესრად შენიშნა, რომ ვოლიერში გამოკეტილ ძაღლებს ნერწყვდენა ეწყებოდათ მაშინ, როდესაც ისინი დაინახავდნენ მის ასისტენტ მამაკაცს, რომელიც მათ კვებაზე იყო პასუხისმგებელი. პავლოვი მიხვდა, რომ ძაღლებისთვის კვებასთან ასოცირებული სიგნალი იყო იმპიროვნების დანახვა. და ეს სიგნალი, ანუ ასისტენტის დანახვა, საკმარისი იყო ნერწყვდენის დასაწყებად. მისი აღმოჩენა იმაში მდგომარეობს და გენიალურობა იმაში მდგომარეობს, რომ ის მიხვდა, რომ რამოდენიმე გამეორების შედეგად შესაძლებელია სიგნალი მიებას შედეგზე და სიგნალის შედეგზე ნუით შესაძლებელი ხდება იმ განცდის გამოწვევა, რაც უშუალოდ შედეგს მოაქვს. თუ ძაღლებს საკვების მიცემამდე წითელ შუქს აუნთებთ და მერე მივაწვდით საკვებს და ამას გავიმეორებთ რამოდენიმეჯერ, რამოდენიმე გამეორების შემდეგ ძაღლებს მხოლოდ წითელი შუქის დანახვაზე დაეწყებათ ნერწყვდენა. ეს არის სიგნალის შედეგზე მიბმა. სულ რომ საკვები არ აჩვენო, სიგნალის გამო ძაღლებს დაეწყებათ ნერწყვდენა. და ეხლა თქვენ გონიათ, რომ ეს მარტო ძაღლებს მოძდით? ჩვენ ყველანი ვართ პავლოვის ძაღლები გარკვეულ ვითარებაში. აი მაგალითად. როცა გაიგებ ალუმინის ქილის გახსნის ჭახვენის ხმას, ჭიქაში ყინულების ნაკარუხს და იმავდროულად გაზიანი სასმელის ბუშტუკების გახეთვის ხმას. ხმაურის ეს კომბინაცია, სულ რომ იდეალურ სიბნელში იყო და ვერაფერს ხედავდე, უმალ გაგახსენებს კოკა-კოლას, მაგრამ არა პეფსის ან ბორჯომს ან ნებისმიერ სხვა გაზიან სასმელს, რომელსაც იგივე ხმა ექნებოდა. ეს სასიამოვნო ხმაური, ყინულების რაკარუკი, გაზიანი ბუშტუკების გახეთვის ხმა და ალუმინის ქილის გახსნის ხმა, თითქოს კოკა-კოლას საკუთრებაა. კომპანიამ შეძლო ეს ხმაური თავისი პროდუქტისთვის მიება ნებისმიერ ჩვენგანის გონებაში. მან წარმოიდგინა, კოკა-კოლა ნებისმიერ ჩვენგანის გონებაში ეს ხმაური თავის პროდუქტს მიაბა. თითქოს ნებისმიერ ჩვენგანს გაგვიფორმა ხელშეკრულება, რომ ეს ხმაური მისია, კოკა-კოლასია, და მას სულაც არ ჭირდება ამ ხმების დაპატენტება, ხო? ეს არის პავლოვის ძაღლის ეფექტი. და როდესაც ამგვარი ეფექტი ბრენდს გააჩნია, ან პროდუქტს, ის დაუმარცხებელია. ეს გააჩნია Apple-ს, ეს გააჩნია კოკა-კოლას. იცით, ბევრ კომპანიას გააჩნია ესეთი რამ. შეფუთვა შეუძლია იმგვარი კავშირების ჩამოყალიბება ბრენდსა და მომხმარებელს შორის და ეს ედვინ ლენდმაც ზედმიწევნით კარგად იცოდა. ანუ ჯონ აივის ფანტასტიკური ვიდეოებს ინტერნეტში, რომელიც იყო გამომეორებ Apple-ის დიზაინერი სტივ ჯობსის დროს და Apple-ის პროდუქტების უმრავლესობა, რაც კი ჩვენ ყველას ვინახავს, ხო, თავის შეფუთვიდან დაწყებული თავის პროდუქტის დიზაინით, ეს ჯონ აივის შექმნილია. ამიგი და ის ერთ-ერთ ინტერვიუში იწყება სტივ ჯობსის უაღრესად მნიშვნელოვან თვისებაზე, ხანგრძლივი კონცენტრაციის უნარზე. სტივი იყო უაღრესად კონცენტრირებული პიროვნება, რომელიც მე ოდესმე შემხვედრია, ხო? კონცენტრაცია არის ის, რომ შენ მოგივიდა თავში იდეა და შენ იდეა და ეს იდეა სხეულის ყოველი გოჯი, ყოველი ნაწილი გრძნობს, რომ ეს არის შესანიშნავი იდეა და შენ ყოველ დილით იღვიძებ ამ იდეით, მაგრამ შენ ამ იდეას ეუნები არას. იმიტომ რომ
ეხლა შენ სხვა რამეზე ხარ კონცენტრირებული. ის ხშირად მეკითხებოდა ამბობს ჟონაევი, რამდენ რამეს უთხარი, რამდენ რამეზე უთხარი დღეს შენს თავს არა, უარი. იცით, ბევრი მაგალითი მოვიყვანე სტივ ჯობსის ჩართულობით, მაგრამ ეს იმიტომ რომ ედვინ ლენდი სტივ ჯობსი იყო სტივ ჯობსამდე და სტივმა თითქმის სრულად დააკოპირა ედვინ ლენდი და ეს ბევრმა არის ის ყველას გონია რომ სტივ ჯობსია. სტივ ჯობსი არის კარგი კოპია ედვინ ლენდის სინამდვილეში. დაუბრუნდით ისევ ედვინ ლენდს. ანუ პროდუქტის შექმნის მხრივ ედვინ ლენდის ფილოსოფია გენიალურია ასევე, რაც ეფილმაც ასევე გაიზიარა. იმის ნაცვლად რომ კონკურენცია გაუწიო მასობრივი წარმოების პროდუქტებს, ხომ არ ჯობია გააკეთო უმაღლესი კლასის პროდუქტი, რომელსაც ექნება მაღალი მარჟა. უკეთ ასახსნელად მოვიყვან მაგალითს, რაც გულისხმობს ახლა ედვინ ლენდი ამაში. ავიღოთ ავტომწარმოებელი ინდუსტრია, ხო? ნებისმიერი მასობრივი წარმოების ავტომობილების მოგების მარჟა არის არც დება 5%, ნუ 5% პლუს მინუს აიქ მერყეობს. აი ესეთი ცუდი ბიზნესია ავტოწარმოება. ეს ძალიან დაბალი მოგების მარჟაა. არა აქვს მნიშვნელობა იქნება ეს Ford-ი, Chevrolet, Toyota თუ Volvo, ხო? ეს ავტომწარმოებლები აწარმოებენ მასობრივი წარმოების პროდუქტს და კიდევ ვიმეორებ, მათი მოგების მარჟა არის 5%-ის მიდამოებში. 7, 8, 3, 2, აი აქ სადღაც აქ. 10 არ ცდება 11. წარმოიდგინეთ მასობრივი წარმოების ავტომობილი, რომელიც ღირს სავარაუდოდ, ну, არ ვიცი რა მოდელია, მაგრამ გააჩნია, ხო, ვარირებს 40000-დან 70000-მდე, ანუ მასობრივი წარმოების ავტომობილი აი ამ ფასებში მერყეობს, შეიძლება ნაკლებიც იყოს, მაგრამ ძირითადად massa ამ ფასებშია და ანუ models და brands გააჩნია და წარმოიდგინე რომ $50000 იხდიდა კომპანიისთვის ამ 50000-დან 5%-ია მოგების მარჟა მხოლოდ. დანარჩენი არის იმ ავტომობილის შექმნის ხარჯი, თავისი ტესტებით, თავისი ახალი, მოკლედ, ხვდებით ხო, რა ცუდი ბიზნესია, ხო, 50000-დან რო 5% იქნება მოგების მარჟა. ძალიან ცუდი ბიზნესია, ხო? და მეორეს მხრივ წარმოიდგინეთ ექსკლუზიურად ლაქშერი, ანუ დიდრული ავტომობილი. მაგალითად ავიღოთ Ferrari, ხო? რომელიც ღირს ალბათ $200000-დან $500000. რამდენია ეს Ferrari-ის მოგების მარჟა? 20%-ის მიდამოებშია. ახლა წარმოიდგინეთ $40000-იანი მანქანა, რომლის მარჟა არის 5% და $500000-იანი მანქანა, რომლის მარჟა არის 20%. ედვინ ლენდი ამას ამბობს. ეს მიდგომა იყო ლენდის ფილოსოფია. ჩვენ უშვებთ უმაღლესი ლაქშერი პროდუქტს, რომელსაც აქვს სხვილი მოგების მარჟა. შემდეგ ამ მოგების რეინვესტირებას ვაკეთებთ კვლევებისა და გამოგონებების მიმართულებით ისევ ჩვენს კომპანიაში, ანუ რეინვესტირებას ვაკეთებთ, რომ შევკნათ გაუმჯობესებული ვარიანტი ჩვენი უმაღლესი ხარისხის პროდუქტისა. იგივე საკეთებს სტივ ჯობსიც. ვერასოდეს ვერ ნახავთ რეკლამას მაგალითად Ferrari-ის ავტომობილზე, სადაც საუბარია, თქვათ, თუ ახალ წლამდე შეიძლება Ferrari-ის 5%-იანი ფასდაყლება გექნება. ესეთი რამ უბრალოდ არ არსებობს. იმიტომ რომ Ferrari არ ყიდის ავტომობილს, ის ყიდის პრესტიჟს. და პრესტიჟზე ფასდაკლება შეურაცხმოფელია. ის ყიდის Ferrari-ის კლუბის წევრობას ყიდის. ის ყიდის განსაკუთრებულობას. ის ყიდის იმას, რომ შენ Ferrari-ის მფლობელი განსხოვებული ხარ. ამ შეგრძნებას ყიდდა ედვინ ლენდიც და სტივ ჯობსიც. და ეს კომპანიები არავის კონკურენტები არ არიან, რომ დაუკვირდეთ. ეს კომპანიები საკუთარი თავის კონკურენტები არიან. ანუ ედვინ ლენდი იყო ადამიანი, რომელიც მუდამ სწავლობდა, მუდამ სწავლდა კითხვებს და მიდგომით და თვისებების ერთობლიობით მან შექმნა ცოდნის ეს უნიკალური ნაკრები, რომელიც და ეს როდესაც გაიაზრებ ყოველივე ამას, ის ასევე წარმოგადგენინებს რა მიმართულებით შეიძლება და განვითარებულიყო მისი მიგნებები, ხო? არსებობს მისი 1970 წლის ჩანაწერი, სადაც ის ვარაუდობს პოლაროიდის ტრანსფორმაციას. ის რაზეც ის საუბრობს ძალიან გავს smartphones. 1970 წელს ედვინ ლენდი იდგა გადამღები ჯგუფის კამერის წინ ბოსტონში, ცარიელ ქარხანაში და ყოველგვარი მომზადების გარეშე, თითქოს ექსპრომტად აღწერა ფოტოგრაფიის შორეული მომავალი. ჩვენ ჯერ კიდევ შორს ვართ იმ კამერას,
იმ კამერასთან, რომელიც ტელეფონის მსგავსი იქნება, რომელიც პატარა პორტატული იქნება, რომელსაც ნებისმიერი ადამიანი გამოიყენებს მუდამ, მთელი დღის განმავლობაში, რამოდენიმეჯერ. კამერა, რომელსაც გამოიყენებთ არა მხოლოდ წვეულებების დროს, ან მხოლოდ მოგზაურობის, ან როცა თქვენი შვილიშვილები გეწვევიან თქვენ სანახავად მაშინ. არამედ ეს იქნება კამერა, რომელსაც იყენებთ ისე როგორც ისე ხშირად როგორც თქვათ ფანქარს ან სათვალეს. ეს იქნება ის, რაც ყოველთვის შენთან იქნება, თქვა მან, და ეს იქნება მსუბუქი, კომპაქტური მოწყობილობა და დემონსტრირებისთვის ჩაიდო ხელი პალტოს გულის ჯიბეში, ამოიღო საფულე, ასია მაღლა და ღილაკის დაჭერის იმიტაცია გააკეთა. და მისი ის მომავალი ჩვენი აწმყო გახდა. ისიდ ლენც თავისი ისტორიის მანძილზე ჰქონდა წარუმატებელი პერიოდიც და ერთ-ერთი მისი წარუმატებელი პროდუქტი იყო ეს ფოლივიჟენი. და ფოლივიჟენის წარუმატებლობა იმდენად დიდი იყო, რომ შედეგად მოხდა კომპანიის რეორგანიზაცია. ლენდი ჯერ კიდევ კომპანიის პოლიტიკას განაგებს, პროდუქტის წარმოშობის, წარმოქმნის ხაზს კურირებს, მაგრამ პრეზიდენტი ახლა არის ბილ მაკუინი და აი მომენტი, სადაც ედვინ ლენდი და პოლაროიდი იხრიჩება. 1978 წელს პოლაროიდს ყავს 20,000 თანამშრომელი. 1991 წლისთვის თანამშრომლების რაოდენობა არის 5,000 და 10 წლის შემდეგ პოლაროიდმა ბანკროტი გამოაცხადა. ალბათ იტყვით და ბევრი იტყოდა, რომ პრობლემა უბრალოდ ის იყო, რომ პოლაროიდი ვერ მუშაობდა ედვინ ლენდის სრული კონტროლის გარეშე, ის რომ პოლაროიდი სრულად მისი კონტროლის ქვეშ არ იყო, არ ვიცი მე. მაგრამ ერთი რამის ნამდვილად მჯერა, საბოლოო მარცხი გარდაუვალია, არავინ რჩება სამუდამოდ წარმატების პიკზე და ეს არის ის, რაც მე ვისწავლე ბაბუა ჩარლი მუნგერისგან. და ძალიან გრძელვადიან პერსპექტივაში ის ამბობს, ას უთქვავს ხო, მუნგერს უთქვავს, რომ ძალიან გრძელვადიან პერსპექტივაში ისტორია ნათლად გვიჩვენებს, რომ შანსები, რომ ნებისმიერი ბიზნესი გადარჩეს კომპანიის მფლობელებისთვის მისაღები ფორმით, საუკეთესო შემთხვევაში მცირეა. ლენდი სურდა, ედვინ ლენდს სურდა გაეკეთებინა პატარა კამერა, რომელიც იქნებოდა სიგარეტის პოლოფის ზომის. პროექტის განხორციელებას რასაკვირველია ბიუჯეტი დასჭირდა. ლენდი მივიდა ბილ მაკუინთან, რომელსაც არ სურდა ლენდის იდეის განხორციელებისთვის ინვესტირება მოეხდინა კომპანიის ფულადი სახსრების. ლენდმა კატეგორიული პოზიცია მიიღო და კონკრეტულად უთხრა, რომ შენ ან აფინანსებ ამ პროექტს, ან მე დავტოვებ სამსახურსო. და მაკუინმა თქვა, არა, მე ამ პროდუქტს არ დავაფინანსებ. და ეს იყო დასასრული. კომპანიის შექმნიდან 45 წლის შემდეგ ედვინ ლენდი ტოვებს კომპანიას პოლაროიდს. დამფუძნებელმა გადაწყვიტა ყველა თავისი კავშირი კომპანიასთან გაეწყვიტა და მან გაყიდა მთელი თავისი აქციები და მას ეს ხმამაღლა არ უთქვამს, მაგრამ მისი პიროვნების და თვისებების გათვალისწინებით ნათელია, თუ მე ვერ შევძლებ დირიჟორობას ჩემი წესებით, არც ინსტრუმენტი ვიქნები ორკესტრში. და ეს არის პოდკასტის დასასრული. იცით, პოდკასტის ტრანსკრიპტი ხელმისაწვდომია მხოლოდ იმ პირებისთვის, ვინც აფინანსებს საიტს, საწევროს გადახდით, და ტრანსკრიპტი მოიცავს ასევე ედვინ ლენდის ცნობილ გამონათქვამებს, რომელიც პოდკასტში არ გამიჟღერებია. და მაშასე, ბატონებო, ამ დროისთვის სულ ეს იყო. თუ მოგეწონათ პოდკასტი, გაუზიარეთ ის თქვენს მეგობრებს, სახლობლებს და დიდი მადლობა, რომ მსმენელად ეკეთებით ჩემს პოდკასტს. მომავალ პოდკასტამდე. კარგად გზანდებოდეთ.